BMG საქართველოს თავრობის ადმინისტრაციამ ქვეყნის მასშტაბით ყველა საკრებულოს წერილები დაუგზავნა, რომლითაც სამართლებრივი აქტების გადასინჯვა და შეუსაბამო ჩანაწერების შესწორება მოითხოვა. ხოჩის გადაწყვეტილება რეგინფოს მიერ გამოქვეყნებული მასალების შემდეგ მიიღებს. ამ მასალებს იცნობს საქმიანი დილის მაყურებლებიც, ესეც რეგიონინფოს დამსახურებაა. მოკლედ, თავრობის ადმინისტრაცია მუნიციპალიტეტების საქმიანობაზე სამართლებრივი ზედამხედველობის ორგანოს საკრებულოებს დადგენილებაში დაშვებული კურიოზული ჩანაწერების მოძიებას და საჭირო შესწორებების შეტანას თხოვს. პირველი ინფორმაცია კურიოზულ ჩანაწერებზე 27 თებერვალს გამოქვეყნდა და მასში მოყოლილი იყო, რომ ხაშურის და ხულოს საკრებულოებს მეტროსადგურებში დასუფთავების მოსაკრებელი აქვთ დაწესებული. მოგვიანებით 4 მარტს დაიწერა, რომ თელავის საკრებულო მიყალთოში მეტროსთან ჯიხურების განთავსება აკრძალა. აი 7 მარტს უკვე ბორჯომში მეტროს და აეროპორტების დასუფთავების მოსაკრებლის შემოღებაზე შევიტყვეთ ჩემო ბატონო. თავრობის რეაგირებამდე ადგილობრივი მუნიციპალიტეტებიდან ყველა გულხელდაკრეფილი არ მჯდარა, მაგალითად ხულოს საკრებულომ სათანადო ცვლილება 2017 წლის 26 იანვრის პირველივე დადგენილებაში შეიტანა და დაშვებული ხარვეზი შეასწორა. ოზურგეთის საკრებულომ ძალადაკარგულად გამოაცხადა 2015 წლის 31 აგვისტოს მიღებული დადგენილება გეოგრაფიული ობიექტების სახელდების შესახებ, სადაც მეტროსადგურების და აეროპორტების სახელდების წესიც იყო განსაზღვრული. სოჭუის ისევ რეგინფოს ინფორმაციით უახლოეს ხანში შესაბამის ცვლილებების მიღებას თელავის, ხაშურის და ზუგდიდის საკრებულოებიც აპირებდა. იქით რეგინფო, აქეთ BMG ხოდა იმედია სოფელის მალე აშენდება თუ შესაბამისი მსმენელი და გამგონიც გვეყოლება, ეს კი ნამდვილად ის შემთხვევაა, როცა მსმენელიც და გამგონიც ყავს. მიუხედავად სრულად კომიკური სიტუაციისა, დილამშვიდობის ამ ხიარულებას, ღიმილს და ბარაქას გისურვებთ, ჩემო საქმიანო კოლეგებო და მეგობრებო. აბა ეხლა ამოვიქოქეთ და შევბეროთ ჩვენებურად საქმიანად და ეს ხიარულ ნოტაზე ვიწყებთ და არც საქმიან პროფილს ვივიწყებთ. დილას ვცდილობ ძალიან არ გადაგალოთ რიცხვებით და ციფრებით, ზოგადად სტატისტიკით, ეს ხშირად არ და ვერ გამოგდის მე და ანალაპიაშვილს. თუმცა ჩვენი დილა მაინც საქმიანია, ხო და რამდენიმე ამგვარი ამბის და ამბების გაზიარება შედარებით იოლად გადმოსაცემ ფორმებში, რაც უკვე ჩვენი ყოველდღიური ჯაფა და სამსახურის ნაწილია. თქვენთვისაც გამოვიზადეთ Forbes-ი მშვენიერ ახალ რეიტინგს აქვეყნებს, რომელსაც უმალ გიზიარებთ ტოპ 10 ელექტრონულ აუქციონზე ყველაზე ძვირად გაყიდული ქონება საქართველოში. აბა, მაშინ დატკბით, დავიწყეთ. მაშასე 2017 წელს ელექტრონულ აუქციონზე ყველაზე ძვირად გაყიდული 10 ქონების ჩამონათვალი აი ესე გამოიყურება. პირველ ადგილზე არის სააქციო საზოგადოება კახეთის დისტრიბუციის სამეურვეო ქონება, მისი გაყიდვის ფასი 21 მილიონს აჭარბებდა, ნაგერ ნახავთ გრაფიკაზე 21.716.382 მილიონი ლარია. აუქციონი იუსტიციის სამინისტროს აღსრულების ეროვნულმა ბიურომ გამოაცხადა. შემწყიდველად კი ენერგოპრო ჯორჯია დაფიქსირდა. სხვათა შორის შედეგად კომპანიამ ბაზრის წილი 60%-დან თითქმის 64.5%-მდე გაზარდა და თბილისის გარეთ ელექტროენერგიის ერთადერთი მიმწოდებელი გახდა. საუბარია ენერგოპრო ჯორჯიაზე. მეორე ადგილზე არის სოფელ ბუკნარში მდებარე 90.135 კვადრატული მეტრის არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი. გაყიდვის ფასი არის 13.650.000 ლარი. ეს აუქციონზე ქონება შესაბამისმა სიტმა, ანუ სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ გამოიტანა. მესამე ადგილზე
ფასობს ჭონქაძის ქუჩა 21-ში 3841 კვადრატული მეტრი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთისა და მასზე განთავსებული შენობა ნაგებობების გაყიდვის ფასი იგი 12.5 მილიონ ლარად გაიყიდა და ისიც სახელმწიფო ქონების მართვის ეროვნულმა სააგენტომ გამოიტანა აღნიშნული ქონება თოიძის სახელობის სამხატვრო სასწავლებლის ყოფილ შენობას წარმოადგენს და აუქციონის პირობების მიხედვით ადგილზე სასტუმრო განთავსდება. სხვა შორის ქონების საწყისი საპრივატიზებო ღირებულება 8.200.000 წარმოადგენდა. ობიექტის მიმართ დაინტერესება საკმაოდ მაღალი იყო და მინდა გითხრათ, რომ 861 ბიჯი დაფიქსირდა. ინვესტორმა ადგილზე არანაკლებ 10 მილიონი ლარის ოდენობის ინვესტიცია უნდა განახორციელოს და შესაბამისად სასტუმროც არანაკლებ 80 ადგილიანი უნდა აშენდეს. მეოთხე ადგილზე ეროვნული ბანკის ყოფილი შენობა და მასთან მდებარე არასაცხოვრებელი ფართი გაყიდვის ფასი 9.200.000 ლარია. აუქციონი აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ გამოაცხადა. შენობა კომპანია Star Capital-მა იყიდა. კომპანია 2015 წელს არის დაფუძნებული და ეროვნული ბანკის შენობის გაყიდვას აჭარის მთავრობა წლების განმავლობაში ცდილობდა, საბოლოოდ კი ქონება 40%-იანი ფასდაკლებით მეოთხედ გამოცხადებულ აუქციონზე გასხივს და თავდაპირველად სახელმწიფო ქონებას 15 მილიონ ლარად ყიდდა საპრივატიზაციო პირობების მიხედვით მყიდველმა ამ შენობაში არანაკლებ 20 ნომრიანი სასტუმრო და საზოგადოებრივი დანიშნულების ობიექტი უნდა გახსნას. ეს ის ეროვნული ბანკის შენობა არ იყო. ეს ჩვენი ცენტრალური ბანკის შენობაა, რომელშიც ხორციელდება რეკონსტრუქცია და რომელშიც სულ მალე ბინას საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო დაიგებს. მეხუთე ადგილზე ახვლედიანის ქუჩაზე მდებარე მიწის ნაკვეთი და მასზე განთავსებული შენობა ნაგებობებია, ყოფილი პეროვსკაია. გაყიდვის ფასი აქ 8.5 მილიონი ლარია. სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ გაასხვისა ეს ადგილი და აუქციონის ფართის მიხედვით ყიდველი ვალდებულია უძრავ ქონებაზე განახორციელოს სულ მცირე 600.000 ლარის ინვესტიცია და ადგილზე სასტუმრო ააშენოს. მოგახსენეთ რამდენიმე დღის წინ რომ ბეტა ჯგუფმა იყიდა აღნიშნული ლოკაცია და კომპანიამ მერიას უკვე მიმართა განცხადებით, რომ ადგილზე IBC-ის ბრენდის სასტუმროს გახსნას გეგმავს. მეექვსე ადგილზე M10 მარკის მაზუთია. გაყიდვის ფასი 8.217.000 ლარია. ქონება აუქციონზე ფინანსთა სამინისტროს მომსახურების სააგენტომ გამოიტანა. M10 მარკის მაზუთი არ ჩამორჩება მე-7 ადგილს. კიდე 7.701.553 ლარის მაზუთი გაასხვისა ფინანსთა სამინისტროს მომსახურების სააგენტომ და საპატიო მე-7 ადგილი დაიკავა და მე-8 ადგილზეც ისინი არიან მაზუთს ელექტრონული გაყიდვებით ძალიან მაგარი გასავალი ჰქონდა და 6.451.000 ლარის შესაბამისი შემოსავალიც ვნახეთ, ესეც მომსახურების სააგენტო და ესეც ხდება ფინანსთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო. და მე-9 ადგილზეა პელაბუსერიძის ქუჩაზე, ოღონდ ბათუმშია, ჩემი ბატონო საუბარი. მდებარე 3206 კვადრატული არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი, რომლის გაყიდვის ფასი 6380 ლარია. ქონება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ გაასხვისა. ინვესტორმა ადგილზე სასტუმროს მოწყობა უნდა უზრუნველყოს და ათეულს კრავს ასევე ბათუმში ხიმშიაშვილის და კობალაძის ქუჩების კვეთაზე მდებარე 12.971 კვადრატული მეტრი. აქ სახელმწიფომ კაირგაგვარიანათა ციხეირა 5.822.000 ლარის შემოსავალი ნახა. ქონება ასევე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ გაასხვისა. სხვა შორის პროექტის მიხედვით მრავალფუნქციური ობიექტები უნდა განთავსდეს ამ ყველაფერზე. ჯერ ვყიდი და მე მაგალითად ბათუმში გვავიწყდება, რომ სახელმწიფო ბალანსიდან კონკრეტული გასხვისებული ქონებები ჩავიხსნათ. აუდიტის სამსახურის ინფორმაციით ამასიანად გითხარით, მერიის ბალანსზე 5 მილიონი ლარის ღირებულების 701 საცხოვრებელი სახლი არის გაფორმებული. საბალანსო მონაცემებით მერიის ბალანსზე არასაცხოვრებელი შენობა ნაგებობების ანგარიშზე ირიცხება ნაშთი 31.658.110 ლარი. სრულად არ შემოწმებიათ, მაგრამ შერჩევით შემოწმებით გაირკვა, რომ ქონების ნაწილი პრივატიზებული ან უზურპებით გადაცემულია მესამე პირებზე. შესაბამისად, მათი მუნიციპალიტეტის
მერის ბალანსზე ყოფნის საფუძველი არ არსებობს. მათ შორის ჭადრაკის სასახლის შენობა ნაგებობა, ნარჩენი საბაზრო ღირებულებით 964,000 ლარი და ბათუმის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის სამუსიკო სკოლა 11 წლების შენობა და გათბობის სისტემის მოწყობის სამუშაოები, ნარჩენი საბალანსო ღირებულებით 964,000 ლარი. სამაგიეროდ იძებნება და ვერ მოიძებნა ისევ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ ამბანის კოშკისთვის განკუთვნილი ფინანსების ხარჯვის დამადასტურებელი დოკუმენტაცია. ამავე დროს 32 მილიონი ლარის ღირებულების სამშენებლო მასალები ბათუმის მერიის ბალანსზე ირიცხება. აუდიტის ობიექტის განმარტებით კოშკისთვის განკუთვნილი სამშენებლო მასალები მომწოდებელი კომპანიის მიერ ქალაქ ბათუმის მერიის სახელზე იგზავნებოდა და მათ საბაჟო გაფორმების შესაბამისად სწორედ მერია უზრუნველყოფდა ამავე უწყების, ანუ მერიის საფინანსო სამსახურის ბუღალტრული აღრიცხვა ანგარიშგების განყოფილებაში კი ხარჯვის დამადასტურებელი დოკუმენტაცია არ იძებნება. კარგი, კიდევ ერთი ხმაურიანი საქმე, რომელიც ხშირად გამხდარა პოლიტიკური პარტიების თუ არასამთავრობოების ჯელობის საგანი, ცხადია ემოციური ამ ყველაფერში პრევალირებდა. ხშირად დამსახურებულათაც კომპანია RMG ავრცელებს ასეთ განცხადებას, რომ 20 მარტს გამოცხადებული აუქციონის შესახებ გავრცელებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით ისინი აცხადებენ, რომ წიაღის მოპოვება აღნიშნულ ტერიტორიაზე კომპანიის მხრიდან არ იგეგმება, რაც ოპონენტებმა კარგად იციან და ეს ინფორმაცია უხეშ უზუსტოებებს შეიცავს. და აქ არის ჩამონათვალი აუქციონზე გამოტანილ 16 ჰექტარს კომპანია ამ ეტაპზე არავითარ სამუშაოებს არ აწარმოებს. კომპანიას აღნიშნული ტერიტორია ესაჭიროება სანაყაროების მოსაწყობად, ფუჭი ქანის განსათავსებლად და კომპანია შესწავლილი აქვს აღნიშნული ტერიტორია და მიწის ნაკვეთი სასარგებლო წიაღისეულის კუთხით სრულად სტერილურია, რაც ნიშნავს, რომ ამ ნაკვეთზე არ არის სასარგებლო წიაღისეული. კომპანია განმარტავს, რომ 16 ჰექტარი მიწის ნაკვეთი ტყის ფონდში ასევე არ ირიცხება. ტერიტორია დაფარულია ბუჩქნარით და მცენარეებით, რომელიც როგორც RMG აცხადებს, არ შედის წითელი წიგნის ან წითელ ნუსხაში. აუქციონზე გამოყენილი 16 ჰექტარი მიწის ნაკვეთზე შესვლა და დათვალიერება შესაძლებელია კომპანიის საწარმოო ტერიტორიის გარდა სხვა ლოკაციებიდან და ღია ყველა და ნებისმიერი დაინტერესებული პირებისათვის. მე შემიძლია BMG სახელით მხოლოდ ერთადერთი ვთქვა, რომ ნებისმიერ დროს გულისხმობ გარემოს დაცვით ორგანიზაციებს და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებს, მათ შეუძლიათ მიმართონ BMG-ის პროდიუსერებს და ჩვენი ეთერი აბსოლუტურად ღიაა ყოველთვის და ნებისმიერ ეტაპზე ნებისმიერი საქმიანი და საგნობრივი დისკუსიისთვის, ასევე ნებისმიერ ფორმატში, როგორც ეს ყოველთვის ადრე ხდებოდა. კიდევ ერთი ხმაურიანი თემა კი მთლად დედაქალაქს უკავშირდება. ალბათ გაინტერესებთ, ვინ არის კომპანია City Park-ის მფლობელები. 2007 წელს, როდესაც თბილისის მერიამ დედაქალაქში პარკინგის მოსაწყობად გამართულ ტენდერში კომპანია City Park-ი გამარჯვებულად გამოავლინა, მისი დამფუძნებლები ისრაელში რეგისტრირებული კომპანიები Shohar Parking Services და Amagoni იყვნენ. 2011 წელს აღნიშნული კომპანიების მფლობელები ნატან შორელი და დევიდ პილა გაერთიანდნენ და City Park-ის დამფუძნებლად მას შემდეგ შეფასო Parking International-ი გვევლინება და როგორც საჯარო რეესტრის ამონაწერიდან ირკვევა, კომპანია City Park-ის მთელ ქონებას 2014 წელს საგადასახადო გირავნობა იპოთეკა დაედო, რასაც შემოსავლების სამსახური საქართველოს საგადასახადო კანონმდებლობით გათვალისწინებული გადასახადების ნებაყოფლობით გადაუხდელობის შემთხვევაში იყენებს სახელმწიფოს წინაშე წარმოშობილი საგადასახადო დავალიანების უზრუნველსაყოფად. თბილისის მერიამ City Park-თან ხელშეკრულების გაწყვეტის გადაწყვეტილება მიიღო და შედეგად 10 აპრილიდან კომპანიის ფუნქციები დროებით მერიის სატრანსპორტო კომპანიაში ასრულებს. City Park-ი მერიის მხრიდან ხელშეკრულების შეწყვეტას უკანონოს უწოდებს და სასამართლოში ჩივილსაც აანონსებს. კომპანიის ადმინისტრაციის განცხადებით ეს გადაწყვეტილება საუკეთესო მაგალითია თუ როგორ ექცევა საქართველოს ხელისუფლება უცხოელ ინვესტორებს. ხოთშვილის დღეს მათ პრესკონფერენცია აქვს და BMG დაინტერესდება იმ პატივცემულებით, რომლებიც ალბათ თავიანთ არგუმენტებს წარმოადგენენ თუ რა ხდება და როგორ ხდება City Park-ის ირგვლივ. კარგი ამბებიც არ დავივიწყოთ, მოდით ისევ ბიზნეს მივხვდეთ და საკმაოდ საინტერესო ამბებსაც. კომპანია Cubi გუდაურში საზაფხულო ტურიზმის განვითარებას გეგმავს
კიუბის კუთვნილი კაფე გუდაურში 3030 მეტრის სიმაღლეზე მდებარეობს და ტურისტულ სეგმენტს ემსახურება. ჩვენი ოქროს ახლობელი და მეგობარი ნინო ხაჟომია ამბობს, რომ გუდაურის პოტენციალი, რომელთაც ის ერთგვარად წარმოადგენს ჰაბს, საიდანაც ჰადას, თრუსოს და დარიალის ხეობებში გადადიხართ, კარგი შესაძლებლობაა იმისთვის, რომ ტურისტებს ზაფხულში ახალი მარშრუტები შესთავაზოს. ვაპირებ ეს მარშრუტები და ჩემი კაფე იყოს საკემპინგო ჰაბი, სადაც მოემსახურებით ტურისტებს. ეს იქნება პატროების ტური, საფეხმავლო ტური და საცხენოსნო ტური, განმარტავს ნინო ხაჟომია. საინტერესოა ისიც, რომ მისი გათვლები მხოლოდ ზამთარს და სათხილამურო სეზონს არ უკავშირდება და გამოდარების შემდეგ ტურისტებისთვის სხვადასხვა ღონისძიების შეთავაზებას გეგმავს. ეს იქნება სრიალის მოყვარულთათვის სიმაღლეზე დიდხანს დარჩენის შეთავაზება, ასე რომ მუშაობენ საბაგიროს გახსნიდან დახურვამდე, ანუ ბილისტრიდან საღამოს 5-მდე, ვინც თხილამურზე დგას, შეუძლია გვიანობამდე დარჩეს და შემდეგ ჩასრიალდეს. ამასაც ნინო ხაჟომია აცხადებს, კომპანია კიუბი, რომლის დასახელებას მოხეურად ჟოლოს ნიშნავს, თებერვალში გაიხსნა და მისი დამფუძნებლები ჩემს მიერ ხსენებული ნინო ხაჟომია და ბექა ბარდაძე არიან. მათი კაფე ერთობლივი ინვესტიციით არის გახსნილი, რომლის ოდენობამაც, ანუ ინვესტიციამ 130,000 ლარი შეადგინა. სხვა შორის დამფუძნებლები ვარაუდობენ, რომ ჩადებული თანხა მომავალი წლიდან უკვე ამოღებულიც იქნება. ახალი შეთავაზების მოფიქრებამდე სიურპრიზებს სხვა შორის არც თავად დამსვენებლები იკლებენ. და მოდი ვნახოთ ერთ საინტერესო ვიდეოს. Поздравляю! Это вам. Спасибо. Пожалуйста. Желаю вам счастья. Всего хорошего. Спасибо. Много детей. ანა ლაპიაშვილის დრო არის უკვე შემოსვლის და რო შევამოწმოთ ეს ეთერში თან საინტერესო ამბები აქვს ანა დილამშვიდობის მოგესალმებით. დილამშვიდობის გიორგი, როგორც ჩანს, სხვადასხვა ადგილების მოფიქრება საერთოდ შეიძლება ქორწილი და გენგონჯერი ისე გრძელდება და ეს კარგი ლოკაცია აღმოჩნდა, თუმცა არა მხოლოდ ამ წყვილისათვის და არა მხოლოდ ასეთი ფორმით. მე კიდევ ერთი ამბავი მაქვს მაყურებლისთვის, ბაბანეურის მარნის ნატურალური ღვინოები კალიფორნიასა და ნიუ-იორკში უმსხვილეს მაღაზიებში გაიყიდება. ეს BMG-ის ინფორმაცია, რომელიც მან საოჯახო მარნის დამფუძნებლისგან ნინო ნინუასგან მიიღო. ბიზნესი ძმებს ანზორ და ვახო იდოიძეებს ეკუთვნით და მეღვინეებიც ისინი თავად არიან. ამერიკაში ბაბანეურის მარნის მოგზაურობა ჯერ კიდევ როგორც აღმოჩნდა გასული წლის ნოემბერში დაიწყო, როცა მონაწილეობა ნატურალური ღვინის გამოფენაში მიიღეს, მოწონება დაიმსახურეს და ყიდვაზე შეთავაზებას დათანხმდნენ კიდეც. პირველ ეტაპზე 400 ბოთლი უნდა გაიგზავნოს, შემდეგ უკვე შეკვეთა გაიზრდება. ბაბანეურის მარნის ისტორია ამერიკამდე საქართველოში ბევრი წლით ადრე დაიწყო. ღვინის წარმოება 2004 წელს მოხდა და ძირითადად ევროპაში იყიდებოდა. საფრანგეთში, გერმანიაში, ბელგიაში, დანიაში და ჰოლანდიაში. მხოლოდ 2 ადგილას იყიდება საქართველოში. პროდუქცია, როგორც თავად ამბობენ, საბურთალოზე ღვინის სპეციალიზირებულ მაღაზიაში არის ხელმისაწვდომი და ბარში ფილარმონიასთან. გასულ კვირას ლონდონში გამართულ ფესტივალზე Row Wines-ს მიიღეს მონაწილეობა და როგორც თავად ნინო ნინუა განმარტავს, ამჟამადაც იქ იმყოფება მისი მეუღლე და შესაბამისად განაგრძობს მოლაპარაკებებს. ბაბანეურის მარანი ღვინის საკუთარ ვენახებში მოსავლით აწარმოებს და როგორც ახმედაში, სოფელ ბაბანეურში ნაკრძალის მიმდებარედ 10 ჰექტარზე გაშენებულ ვენახს იყენებს. მარნის წარმოდობა 15,000 ბოთლია და იქ 4 სახეობის ღვინის წარმოება ხდება: ქისი, საფერავის, რქაწითელის და კახური მწვანეს. ოჯახს ვენახში მარანთან ერთად მცირე ზომის დასტუმროც აქვს, სადაც ტურისტებს მასპინძლობენ. ვენახი ქისის მიკროზონაში მდებარეობს და უკვე 4 წელია ბიოსტანდარტს ნერგავთ. ვენახში გვაქვს მცირე ზომის მარანიც, სასტუმროც, სადაც 9 ნომერია და ვამატებთ საკონფერენციო დარბაზსაც, რომელიც უკვე დასრულების პროცესშია სტუმრებისათვის ღვინის დეგუსტაციებსაც ვატარებთ და გვაქვს პურის საცხობე, ასევე ჭაჭის სახდელი, ჭურჭხელა-რთველი, ანუ გასტრონომიული კუთხითაც დატვირთულები არიან. ესეც ნინო ნინუამ გაუზიარა BMG-ს. მოკლედ საინტერესო ამბები ხდება და კიდევ უფრო ბევრი ძალიან პატარა კომპანიის შესახებ მე მგონი ეტაპობრივად შეგვეძლება რომ მაყურებელს გაუზიაროთ ინფორმაციები და აღმოჩენების წინაშეც ვიყოთ, რომელიც ასევე ჩვენთვისაც საინტერესოა. წარმატებები და შემოსავლიანობა ბაბანეურის მარანს.
ბილიონ დოლარიანი შეკვეთების შტატებიდან ეს ფრაზა ტყუილად არ მიხსენებია. ერთი მართლა ძალიან კარგი ნამუშევარი უნდა გაგიზიაროთ, რომლის მთავარი გმირი რა თქმა უნდა დონალდ ტრამპია, ხოლო შემოქმედი კი ვაისი. ცნობილმა მედია გამოცემა ვაისმა კვირას შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის გამოსვლების ვიდეო კომპილაცია გამოაქვეყნა, რომელშიც ის მხოლოდ ერთ სიტყვას იმეორებს. And billions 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 and Some collage-მა all of Trump's billions მარტო Facebook-ზე 23 მილიონზე მეტი ნახვა ჰქონდა და თითქმის მე მგონი 6000 ადამიანს გადააჭარბა რაოდენობამ გამზიარებლებისა. კარგი. იაკუტსკში ავიაკომპანია ნიმბუსის თვითმფრინავ ან 12-ის აფრენისას სატვირთო განყოფილების უბრალოდ თვითმფრინავს ეს სატვირთო განყოფილების ლუკი სპეციალური მოძრა რის გამოც თვითმფრინავში არსებული თვირთი ასაფრენი ბილიკის მიმდებარე ტერიტორიაზე მოიფანტა. ამას იოლად გადავიტანდით რომ არა რომ აფრენამდე თვითმფრინავში 9 ტონა ოქრო ბრილიანტები და პლატინა ჩატვირთეს. Porti ასრულებდა რეისს საბადო კუპოლიდან კრასნოიარსკისკენ იაკუტსკის აეროდრომის გავლით. და ჩამოვარდა და მიმოიფანტა. სამწუხაროდ იქ არ ვეყავით. ხელიც არ მიგანგალდებოდა, არც ფეხი. კომპანიამ Kitty Hawk-მა კი ახალ ზელანდიაში მფრინავი ტაქსის გამოცდა ჩააბარა. ფრინავმა აპარატმა საათში 180 კილომეტრი სიჩქარე განავითარა. მის შემქმნელები სხვათა შორის ამბობენ, რომ და ამტკიცებენ, რომ სატრანსპორტო საშუალებას ერთჯერადად დამუხტული ელემენტებით 100 კილომეტრის დაფარვა შეუძლია. მოდი ვნახოთ კიდევ ეს ვიდეო. ფაქტია, რომ საკმაოდ სერიოზულად იქოქება უკვე მფრინავი ტაქსების თემა და რაც თავარია უკვე პრაქტიკულ დიაგნოსტიკას გადის. ეს აღარ არის ექსპერიმენტები, ქალბატონებო და ბატონებო და თქვენ შეგიძლიათ თავად დატკბეთ ახლა ელექტრო საფრენი ტაქსის აპარატის გადაადგილებით, რომელმაც როგორც მოგახსენეთ ახალ ზელანდიაში პირველი ტესტურ რეჟიმში განახორციელა უკვე გაფრენაც, გადაფრენაც და შემდგომ უკვე დაშვებაც. ზოგან ველოსიპედი დადის წყალზე. წყალზე მოსიარულე ველოსიპედი ახალ ზელანდიაში შეიქმნა და 6 წელი დაჭირდათ, როგორც ამბობენ, მის განვითარებას. ნამდვილად განსხვავებული გამოცდილებაა წყალზე სეირნობა და ახალი ტექნოლოგიის გამოყენება ამ ფორმით. აი როგორ მუშაობს ხელსაწყო, ან უფრო შეგვიძლია დავარქვათ გამოგონება, როგორც ვიდეოში ჩანს, მისი ზომის გათვალისწინებით, ასევე შეგვიძლია რომ ის ხელით ვატაროთ, მანქანის საბარგულს შეეტევა და საბურავის ნაცვლად ქვედან იჭმის ხელით დამაგრება შეგვიძლია წყლის ველოსიპედი ამ ყველაფრის შემდეგ მზად არის და წყალზე სიარულით შესაძლებელი ხდება. წყლის ველოსიპედის ფასი, როგორც აღინიშნება, 7495 დოლარია და არა მხოლოდ წყალზე პედლების დახმარებით სიარულის გამო, არამედ არსებობს კიდევ ერთი შესაძლებლობა, ეს არის ფრენა, ოღონდ წყალზე. აბა სხვაგვარად როგორ იქნებოდა ყველაფერი დაფრინავს, ამ შესაძლებლობაში უკვე ძრავი და წონასწორობის შეკავების უნარი ერთობა და ესეც შეგვიძლია ამ ვიდეოს პარალელურად აღმოვაჩინოთ, როგორ დადიან წყალზე ბოლბლების ტრიალით და როგორ დაფრინავენ ყოველგვარი დამატებითი ხელსაწყოთი უკვე მოქმედი ძრავით წყლის ქვეშ და წონასწორობის შენარჩუნებით. მოდი კიდევ ერთი ვიდეოს მივაყოლოთ ბარემ მორარჩეულებრივ ვიდეოს ახალი ზელანდიიდან და დაფრინავს. ხო, მაგრამ ამ და პირიქით დაფრინავენ. და საკმაოდ ჭარბად, განსაკუთრებით პარასკევ დღეს. საქმიანი დილის ანონსი ვნახოთ.
16 მარტს საქმიანად იწყებენ ნიკოლაი ბეკასიაკი, გიორგი ნანობაშვილი, ნინო ზამბახიძე, გიორგი კეკელიძე, ოთარ კაჭკაჭიშვილი, სალომე ხოშაბაევი, ნარგიზა მაკაცარია, მერაბ გაბუნია, ვალერი გორგიშვილი, ნინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე წიგნის დროს დინა ოგანოვას და სალომე ბენიძეს უთმობენ. დილა საქმიანია TV პირველზე. ოპიკი საქართველოში ნუ გაგიგვირდებათ მაკდონალდსის რესტორნების ქსელის განვითარებისთვის 19,700,000-ის გამოყოფას გეგმავს. ჩაის პლანტაციების რეაბილიტაცია ტყიბულში სახელმწიფო პროგრამით განხორციელდება და 50,000 ინვესტიციიდან სახელმწიფო თანადაფინანსება 35,000 შეადგენს. კარგად მოსაკითხია ჩაის წყალს ხო არ გავაყოლებთ მორიგ ჯერზე სახელმწიფო ფინანსებს. თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბაზაზე საქართველოში პირველი სოფლის მეურნეობისა და ტურიზმის მიმართულების უმაღლესი პროფესიული კოლეჯი ამოქმედდება. და ვინ თუ არა ანა ლაპიაშვილი იქნება ის ხმატკბილი, რომელიც ახლა უკვე გაგაცნობთ ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეებს ამ დროისთვის თბილისში 9:21 წუთია და ჩვენი ახალი ამბების ჯერიც დგება. ანა, გისმენთ ყურადღებით. კიდევ ერთხელ მივესალმები მაყურებელს, განრიგიდან ძალიან რომ არ ამოვარდეთ, მოდით პატარა ტიხრის შემდეგ ძალიან უცებ მოკლე კოლაჟი უნდა წარმოვიდგინოთ მაყურებელისთვის ბიზნესისა და ეკონომიკის შესახებ. ოპიკი საქართველოში მაკდონალდსის რესტორნების ქსელის განვითარებისათვის 19,700,000-ის გამოყოფას გეგმავს. თემურ ჭყონიას კომპანიის დაფინანსების საკითხი შეერთებული შტატების კერძო უცხოური ინვესტიციების კორპორაციაში განხილვის სტადიაზეა და ის 2018 წლის პროექტების სიაშია. როდის დასრულდება განხილვა, ბიზნესმენი ჯერ ვერ აკონკრეტებს. თანხა საქართველოში 7 ახალი რესტორნის აშენებას და 1-ის რეაბილიტაციას უნდა მოხმარდეს. პროექტების ჯამური ბიუჯეტი კი 32,5 მილიონი დოლარია. ამერიკული სესხი 8 წლიანია და 11 თვიან საშეღავათო პერიოდს მოიცავს. სასტუმრო სურამი პალასმა კურორტ სურამში სასტუმროს მშენებლობის პროექტზე მუშაობა დაასრულა. კომპანიის ცნობით პროექტი 19 მარტს ეკონომიკის სამინისტროს წარედგინება საჭირო ნებართვის მოსაპოვებლად. ნებართვის მიღების შემდეგ კი უკვე სამშენებლო სამუშაოები დაიწყება. პროექტი წიწვოვან ტყეში არსებულ 906 კვადრატულ მეტრ მიწის ნაკვეთზე 4 სართულიანი კალისებური შენობის აშენებას ითვალისწინებს. ახალ სასტუმროს პროექტში 2 მილიონი ლარის ინვესტიცია ჩაიდება. მიწის გასხვისების აუქციონი კი მაღალი კონკურენციის პირობებში მიმდინარეობდა. გამარჯვებული მხოლოდ 243 ბიჯის შემდეგ გამოვლინდა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტო საწარმოო საქართველოში ინდუსტრიული მიმართულების ფარგლებში კიდევ ერთი საწარმო ემატება. ეს არის ჯეოპროვიჟენი, რომელიც შინაური ცხოველების საკვების წარმოებას გეგმავს. სააგენტოს ფინანსებზე ხელმისაწვდომობის კომპონენტის ფარგლებში კომპანია უახლესი ტექნოლოგიის დანადგარებს შეიძენს, რაც შესაძლებლობას მისცემს, რომ მომხმარებელს უმაღლესი ხარისხის პროდუქტი მიაწოდოს. პროდუქტი დამზადდება მხოლოდ იმპორტირებული ქათმის გულმკერდის ანათლებისგან, რომელიც თერმულ დამუშავებას გაივლის. ამასთან გამომშრალი პროდუქციის დაფასება ჰერმეტულ პაკეტებში მოხდება და შემდგომ მისი საერთაშორისო ბაზრებისათვის მომზადება. 31 ქვეყანაში ევროკავშირის უნდა მოხდეს ამ პროდუქტის რეალიზაცია. შპს ჯეოპროვიჟენი, რომელიც 2018 წლის ბოლოს ამოქმედდება, წლიურად 170 ტონა პროდუქციის წარმოებას შეძლებს. ჩაის პლანტაციების რეაბილიტაცია კი ტყიბულის სახელმწიფო პროგრამით განხორციელდება. 50,000 ინვესტიციიდან სახელმწიფოს თანადაფინანსება აქ ნახევარზე მეტია, 35,000 ლარს უტოლდება. კერძო ბიზნესი კი 15,000 ლარს დახარჯავს. BMG-სთან პროგრამა ქართული ჩაის მენეჯერმა განაცხადა, რომ პროგრამის მიხედვით მეწარმე ვალდებულია 3 წლის პერიოდში თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი საწარმო მოაწყოს, რაზეც მინიმუმ 40,000 დოლარი დაიხარჯება. კომპანია საშუალოდ წელიწადში 20 ტონამდე მზა პროდუქციის მიღებას და მის რეალიზაციას როგორც ადგილობრივ, ასევე ევროპის ბაზრებზე გეგმავს.
უკრაინული ავიაკომპანია Yan Air, რომელიც საქართველოს საავიაციო ბაზარზე 2014 წლიდან ოპერირებს, რეგულარული რეისების განხორციელებას ლვოვი-ბათუმი ლვოვის მიმართულებით იწყებს. ავიარეისები 8 ივნისიდან 28 სექტემბრამდე კვირაში ერთჯერადი სიხშირით იქნება წარმოდგენილი პარასკევობით. როგორც ცნობილია, საჰაერო ხომალდებით განხორციელდება ეს ფრენა. შეთანხმება უკვე შემდგარი არის საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მიერ და ფრენებთან დაკავშირებით აუცილებელი ნებართვაც გაცემულია. მაისიდან საჰაერო მოძრაობის მართვის ახალი სისტემაც ამოქმედება, რომელიც ესპანური კომპანია Indra-ს მიერ არის შემუშავებული. ახალი სისტემა საქაერო ნავიგაციას, ფრენების მომსახურების მოცულობას და ხარისხის ზრდის საშუალებას მისცემს. საქაერო ნავიგაციამ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს უფროს მრჩეველს ჟან ფედერიკ პოლსენს და მინისტრის მრჩეველს მარიამ გრძელიშვილსაც უმასპინძლა. კომპანიის გენერალურმა დირექტორმა სტუმრებს საქაერო ნავიგაციის საქმიანობა და საჰაერო მოძრაობის მართვის სპეციფიკაც გააცნო. მინისტრის მრჩეველმა დადებითად შეაფასა საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს საქაერო ნავიგაციის მიერ განხორციელებული სამუშაოები და აღნიშნა ამ შეხვედრისას, რომ საქართველოს საჰაერო სივრცე თავისი ინფრასტრუქტურით და კვალიფიციური კადრებით მზად არის კონკურენტუნარიანი გახდეს რეგიონში და საჰაერო მოძრაობის მართვის სფეროში საერთაშორისო საავიაციო ორგანიზაციების მოთხოვნები და რეკომენდაციები დააკმაყოფილოს. მშენებარე თბილისის ტექნოლოგიური ინსტიტუტისკენ მომავალი გზის სარეაბილიტაციო სამუშაოზე თბილისის ბიუჯეტიდან 9 მილიონი ლარი დაიხარჯება. სამუშაოების შემსრულებელი კომპანიის გამოსავლენა დედაქალაქის მერიამ ტენდერი გამოაცხადა. ამ ტენდერის პირობებით რეაბილიტაციას დაექვემდებარება ბობუოლშის ქუჩიდან ინსტიტუტის ეზომდე მიმავალი გზის მონაკვეთი. თბილისში ტექნოლოგიური ინსტიტუტის მშენებლობა 2018 წლის 23 მაისს ფონდმა ქართულ საქართველოს მთავრობასთან ერთად დაანონსა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეორე კორპუსის რეაბილიტაციაზე 6 მილიონ ლარამდე გამოიყოფა. რეაბილიტაციის ფარგლებში ფასადის, სახურავის, სანიტარული წერტილების რეაბილიტაცია დაგეგმილი და ასევე გადახურვის მოწესრიგება და გათბობის სისტემების მონტაჟი. კომპანიის გამოსავლენად კი, რომელიც ამ სამუშაოებს შეასრულებს, ელექტრონული ტენდერი ცხადდება. 15 მარტს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში სტუდენტურმა კონკურსმა მისია 2018-მა აიღო სათავე, რომლის ფარგლებშიც უნივერსიტეტსა და კომპანია დირს შორის მემორანდუმი გაფორმდა. კონკურსის მონაწილე გუნდები სტუდენტები დაკომპლექტდება და ისინი კომპანიის მარკეტინგის და PR-ის ვირტუალური მენეჯერები გახდებიან. პროექტი 2 ეტაპად განხორციელდება და საბოლოოდ 3 გამარჯვებული გუნდი გამოვლინდება. პირველ ადგილზე გასული სტუდენტები 2500 ლარს მიიღებენ. მეორეზე და მესამე ადგილოსნებს კი შესაბამისად 1500 და 1000 ლარი გადაეცემათ. ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის ზოგადად ბიზნეს სამყაროსთან ურთიერთობა, პარტნიორებთან ურთიერთობა. ძალიან კარგი არის, რომ დირსი არის მთავარი პარტნიორი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის. 50 კომპანია არის, რომელიც თანამშრომლობს უკვე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან, რაც არის ძალიან კარგი საფუძველი იმისთვის, რომ ბიზნესი დასაქმება აქტუალიზაცია მოხდეს ამ თემების. ვაპირებთ ძირითადად გავაკეთოთ ერთობლივი პროექტი მისია 2018, რომლის ფარგლებშიც სტუდენტები მიიღებენ მონაწილეობას ჩვენი კომპანიის ვირტუალური მარკეტინგის და ვირტუალური PR-ის მენეჯერების სახით. აქ დაახლოებით 100 ბავშვს ახალგაზრდას ფიქრობთ, რომ ჩაერთვება. ამის გარდა, რაც მოიცავს მისია 2018, ჩვენ გვაქვს შეთანხმება, დავიქირავთ დაახლოებით წლის განმავლობაში 15-მდე სტუდენტს სხვადასხვა მიმართულებით, რომლებიც გაივლიან სტაჟირებებს შეფესიას ჯორჯიას დირსის კომპლექსში. თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბაზაზე საქართველოში პირველი სოფლის მეურნეობის და ტურიზმის მიმართულების უმაღლესი პროფესიული კოლეჯი ამოქმედება. განახლებული პროფესიული პროგრამების დანერგვის და შესაბამისი თანამედროვე ინფრასტრუქტურის მოწყობის შესაძლებლობის განხილვის მიზნით კი თელავის უნივერსიტეტს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების და სოფლის მეურნეობის მინისტრები, კახეთის რეგიონის გუბერნატორთან და დეპუტატთან ერთად ეწვივნენ. სტუმრებმა ყველა ის ობიექტი მოინახულეს, სადაც რეაბილიტაციის შემდეგ უკვე სასწავლო აუდიტორიები, ლაბორატორიები და სასწავლო პრაქტიკული სამუშაოები ჩატარდება.
საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო Fitch Ratings-მა დახურული სააქციო საზოგადოება გაზის სამხრეთის დერეფნის 2 მილიარდი დოლარის ღირებულების არაუზრუნველყოფილი ევრობონდების გრძელვადიანი რეიტინგი BB+ დონეზე დაადასტურა. Fitch-ი მიიჩნევენ, რომ გაზის სამხრეთის დერეფნის განვითარების ფარგლებში არსებულ პროექტებს აზერბაიჯანის გრძელვადიანი მაკროეკონომიკური სტაბილურობისათვის სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს. გაზის სამხრეთის დერეფნის სტრატეგიული მნიშვნელობა კიდევ უფრო გამყარდა მისი ტრანსსასაზღვრო მახასიათებლებისა და სატრანზიტო ქვეყნების, ევროკავშირისა და მომხმარებლების მხრიდან პოლიტიკური მხარდაჭერის გამო. ევროკავშირსა და თურქეთს გაზის შესყიდვაზე კონტრაქტები 2045 წლამდე აქვთ გაფორმებული, აღნიშნულია ანგარიში. ასეთი იყო ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილი, წინ სავალუტო მიმოხილვა გველოდება და რა თქმა უნდა ამიდის პროგნოზით შემოგიერთდებით რამდენიმე წუთში. მარტის ვაჭრობის შედეგად შეერთებული შტატების დოლარი გამყარდა, იგი 2 ლარი და 44 თეთრია. გამყარდა ევრო და ლართან მისი წყვილი 3 ლარსა და 2 თეთრზე არის შეჩერებული. ლირას 62 თეთრად, ფუნტ სტერლინგს კი 3 ლარად და 40 თეთრად შეიძენთ. საზღვარგარეთ დასაქმებულთათვის ან ცხოვრებთათვის საქართველოში გადმორიცხული თანხები 2018 წლის თებერვალში 2017 წლის თებერვალთან შედარებით 20 მილიონი დოლარით, ეს 21% არის გაზრდილი. თებერვალში სულ 114 მილიონი დოლარი გადმოირიცხა, რაც თებერვლისთვის რეკორდული მაჩვენებელია. ეს რეკორდები ძალიან დასჭემდა ამ ბოლო დროს ჩვენ სტატისტიკას. არასდროს თებერვალში საქართველოში 114 მილიონი მინდა გითხრათ და მეტი თანხა ნამდვილად არ გადმორიცხულა. როგორ მოიხსენიებენ ეკონომიკის ნებისმიერი დარგის წარმომადგენლები იანვარ-თებერვალს, დილა ადრიან მაგ სიტყვის გამოყენება ჩემ ლექსიკა ფრაზეოლოგიაში დიდად არ მინდა. მოკლედ თებერვალში საქართველოსთან საზღვარგარეთ სამაგერო 18 მილიონი დოლარი გადაირიცხა, რაც 3 მილიონ 400.000 დოლარით მეტია თებერვლის მაჩვენებელზე. ოღონდ 2017 წლის იანვარ-თებერვალში ჯამში 224 მილიონი დოლარი გადმოირიცხა, რაც 2017 წლის იანვარ-თებერვლის მაჩვენებელზე 26%-ით მეტია. და თებერვალში კი საზღვარგარეთიდან ფულად იგზავნილების და მნიშვნელოვანწილად მაინც ისრაელიდან, იტალია, საბერძნეთი, რუსეთი და თურქეთიდან ჩამორიცხვის დამ განაპირობა. ჩვენგან რო გადაირიცხა 18 მილიონი, ეს არის თუ არა რეკორდი, ამაზე სტატისტიკა არ არის. აქ ვერაფრით ვერ ვიწონებთ თავს, მარტო იმით ვიწონებთ თავს, რომ 21%-ით არის თებერვალში რემიტენსები გაზრდილი, რაც მხოლოდ მახარებს. კიდევ მახარებს ის ამბავი, რომ ევროპარლამენტმა საქართველოსთვის 45 მილიონი ევროს გამოყოფის გადაწყვეტილებაზე გადაწყვეტილება მიიღო და ამ გადაწყვეტილებას ხალხო 570 მოხრე დეპუტატი ყავდა და თქვენ წარმოიდგინეთ 108 მოწინააღმდეგე. ის 108 ალბათ სულ სახელით და გვარებით უნდა დათვალონ პოლიტიკოსებმა, მაგრამ რა უყოთ, რომ სხვა საქმით არიან დაკავებულნი. 45 მილიონი ევროდან 35 მილიონი საშუალო ვადიანსეს, 10 მილიონი კი გრანტს მოიცავს, რათა ქვეყანამ 2017-2020 წლებისთვის საგარეო ფინანსური საჭიროების ნაწილი დაფაროს. ინფორმაცია ამის შესახებ ევროკავშირის საქართველოს ასოცირების კომიტეტის თანათავმჯდომარე საჯად კარიმა ავრცელებს და როგორც საჯად კარიმა განცხადებაში აღნიშნული, საქართველოს აქვს მიღწევები დემოკრატიის, კანონის უზენაესობისა და ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით. ისე ხუმრობის იქით მართლა მოსაკითხია, რა იყო მოტივი 108 დეპუტატისთვის წინააღმდეგ ხმის მიცემისა, რადგან ეს საკმაოდ სერიოზულად შესაძლოა გამოგვადგეს როგორც ჩვენს pipeline-ში, ჩვენი ვალდებულებების შესრულებისა, ასევე ზოგადად უბრალოდ უკეთესი ქვეყანა რო ვიყოთ. ამის პროგნოზის დროა, გაცილებით იოლი და განჭრეტადი, მას სულ მალე ანაწარმოგიდეთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ესე სეუდოელოპმენტის და გარემოს ეროვნული სააგენტოს დახმარებით უნდა გითხრათ, როგორი ამიტიგებულდებათ მთელი საქართველოს მასშტაბით, ცოტა მოგვიანებით კი უკვე უქმეებთან დაკავშირებითაც გექნებათ ინფორმაცია. ამიტი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი შედარებით ცივი და ნოტიო ჰაერის მასებით. მოსალოდნელია უმეტესად ღრუბლიანი ამენტი, უმეტეს რაიონში წვიმა და ზოგან შესაძლოა ელჭექითაც. მაღალ მთაში მოთოვს კიდეც. ეს მათთვის, ვისაც განსაკუთრებით სრიალი სეზონის გახანგრძლივება უხარია. იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი, სოხუმში 11 გრადუსი იქნება წვიმასთან ერთად, ბათუმში ციწვიმებს ისე როგორც ქობულეთში და შესაბამისად 13 და 12 გრადუსია ნავარაუდები. ფოთში ქობულეთის მსგავსი ამინდი იქნება, ტემპერატურული მაჩვენებელიც ანალოგიურად 12 გრადუსს მიაღწევს მხოლოდ, ქუთაისში იწვიმებს და 13 გრადუსია ნავარაუდები, ზუგდიდში წვიმა მოსალოდნელი ისე როგორც ოზურგეთში და ორივე შემთხვევაში მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 12 გრადუსი. ონში იწვიმებს და 8 გრადუსი იქნება, გორში წვიმასთან ერთად 13, ცხინვალში 12 გრადუსი და მარნეულში 16. რუსთავში წვიმა და ნისლია ნავარაუდები და 15 გრადუსი, ახალციხეში იწვიმებს და 9 გრადუსი იქნება, ბორჯომში ასევე 9 გრადუსი დაფიქსირდება და აქაც წვიმა მოსალოდნელი. აი ბაკურიანში კი მოთოვს და 5 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ისე როგორც ახალქალაქში, თოვლიც და 5 გრადუსიც. სტეფანწმინდაში თოვლჭყაპია მოსალოდნელი და აქაც 5 გრადუსი იქნება ტემპერატურა. თელავში 16 გრადუსს მიაღწევს და იწვიმებს. დედაქალაქს რაც შეეხება თბილისში, დრო გამოშვებით ღრუბლიანება მოიმატებს, იწვიმებს, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 15 გრადუსი. ნუ ამ ყველაფრის მერე ის გადაგვრჩენია, რომ ხვალიდან გამუდარებას დაველოდოთ. ესაც იქნება, ეს უკვე დაკვეთილია და შეკვეთილია BMG-ის მიერ, ისევე როგორც ეხლა გარდაუვალი არის, რომ TV პირველმა და BMG-მ შეივსოს ცოტა თავისი ხაზინა. რეკლამის დრო არის TV პირველზე და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ევროკავშირის მიერ დაფინანსებული დასაქმების და პროფესიული განათლების სფეროში განხორციელებული 4 საგრანტო პროექტების შედეგები უკვე ცნობილია. ევროკავშირის დახმარებით საქართველოს მთავრობამ დასაქმების სფეროში ინოვაციური მიდგომების დანერგვა და სწავლების სისტემის მოდერნიზება შეძლო, რომლის შედეგადაც ჯამში 100 ადამიანი დასაქმდა. პროექტის დეტალებზე და შედეგებზე მარიამ ადამიანის სიუჟეტი ვნახოთ, შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. ყველა ჩვენგანი დასაქმების უნარიანია. ეს არის ევროკავშირის მიერ დაფინანსებული დასაქმებისა და პროფესიული განათლების სფეროში განხორციელებული საგრანტო პროექტი, რომლის ფარგლებშიც მოხდა ინოვაციური მიგნებების პილოტირება, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე და რთულად მისადგომ ადგილებში მცხოვრები ადამიანების დასაქმების პრობლემის გადასაჭრელად, აგრეთვე აგრო და ოჯახური ბიზნესის განსავითარებლად. პროექტი ცხადია, მნიშვნელოვანია ჩვენთვის და მთავრობის წარმომადგენლებისთვის, რომელთანაც აქტიურად ვთანამშრომლობთ. თუმცა ყველაზე საჭირო და აუცილებელი მაინც მოსახლეობისთვის არის, რომლებსაც სურთ თავის დამკვიდრება ბაზარზე და ეკონომიკური გაძლიერება. ამიტომაც სძვრა ყველამ ერთად დავიწყოთ ფიქრი სამუშაო ადგილების შექმნაზე იმისთვის, რომ საქართველოს მეტი მოქალაქის დასაქმება გახდეს შესაძლებელი. ჩვენ დავიწყეთ პროექტი, რომელიც ამტკიცებს იმას, რომ ყველას აქვს დასაქმების პერსპექტივა და შედეგებიდანაც ჩანს, რომ პროცესი წარმატებით მიმდინარეობს. პროექტი 4 კომპონენტისაგან შედგებოდა, ესენია თანაბარი შესაძლებლობების, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისათვის, პროფესიული განათლება აგრობიზნესისთვის, პროფესიული განათლება შორეულ რეგიონში და ასევე ოჯახური ბიზნესის მხარდაჭერა. პროექტის შედეგად ჯამში 100 ადამიანი დასაქმდა. საფუძველი ჩაეყარა 240 მცირე ბიზნესს, ხოლო 300 ადამიანი დატრენინგდა. ამ პროექტის ფარგლებში ასევე შემუშავდა უკვე ცნობილი WorkNet-G, ჩვენი პორტალი, სადაც შეუძლია ყველა სამუშაოს მაძიებელი დარეგისტრირდეს და ასევე დამსაქმებელიც. პროექტის ფარგლებში ასევე გადამზადებულია 150-მდე სოციალური მსახურების სააგენტოს თანამშრომელი, რომლებსაც უკვე შეუძლიათ უშუალოდ განახორციელონ სამუშაოს მაძიებლების კონსულტაცია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. იმისათვის, რომ შრომის ბაზარზე სამუშაოს მაძიებელი შევიდეს უკვე მომზადებული, აქტიური კომუნიკაცია დააყაროს სამუშაოს მაძიებელთან და სწორედ ასეთ დამოკიდებულებას, ასეთ ურთიერთობებს მოაქვს შემდეგ უკვე გარკვეული შედეგი. ევროკავშირს კი საქართველოში დასაქმების მხარდასაჭერად 2014 წლიდან მოყოლებული 80 მილიონი ლარი აქვს გამოყოფილი, რაც გულისხმობს დასაქმებისათვის რელევანტური განათლების სისტემის შემუშავებას, დასაქმების უკეთესი სერვისების განვითარებასა და შრომის ბაზრის გაუმჯობესებას.
აღებულ ანალიზს. მოხდა შედეგების გაზომვა, სწორედ ამ თანამშრომლობის ფარგლებში დაინერგა ის ნოვატორული მიდგომები პროფესიულ განათლებაში, როგორიც არის მოდულური მიდგომები სწავლების, სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების მიდგომები, გარდა ამისა განვითარდა და დაიხვეწა სოციალური პარტნიორობის ფორმატი, გადაიხედა ეროვნული საკვალიფიკაციო ჩარჩო, მომზადდა პროფესიულის მასწავლებლის კონცეფცია და მრავალი სხვა, რაც მთავარია, შედეგები არის გაზომვადი და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში მკვეთრად არის გაუმჯობესებული პროფესიული განათლების კურსდამთავრებულის დასაქმების მაჩვენებელი. გარდა ამისა, ევროკავშირის დაფინანსებით საქართველოს მთავრობამ შეძლო პროფესიული განათლებისა და სწავლების სისტემის მოდერნიზება. ასევე შექმნა შრომის ბაზრის საინფორმაციო სისტემები, სადაც მოიპოვება ინფორმაცია მოთხოვნად პროფესიებზე და იმ სასწავლებლებზე, რომლებიც მსურველებს შესაბამის სწავლებას თავაზობენ. სტუდიაში მას პინძლობთ მიკოლაი ბეკასიაკის ევროკავშირის წარმომადგენლობა საქართველოში, დონორებთან ურთიერთობის და კომუნიკაციის ატეშეს და გიორგი ნანობაშვილს UNDP-ის ეკონომიკური გუნდის ლიდერს. I mean, we have the same problems, like while Georgians are saying something about foreigners. I mean, their names and surnames. ქართველები რთულად წარმოთქვამენ უცხოელი ადამიანების სახელებს და უცხოელებიც რთულად წარმოთქვამენ ქართულ სახელებს. საინტერესოა, როგორ გამოითქმის ნანობაშვილი. Already did. Mikola, great to have you here. Yes, thank you for having us here. დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგვიწვიეთ. გამარჯობა. დილამშვიდობისა, როგორ გრძნობთ თავს? Bright and early. Yes, it's very good. ძალიან სასიამოვნო დილა. Every working day since 6 hours we are here. ყოველ სამუშაო დღეს 6 საათს ვატარებთ ამ სტუდიაში. დავიწყოთ პროექტზე საუბრით. რა არის ამ პროექტის მთავარი აზრი? მოკლედ მიმოვიხილოთ. პროექტის ავტორები, პროექტის სახელია დასაქმების მოძიება და ევროკავშირი გამოყოფს 8 მილიონი ლარს ამ პროექტისათვის. ეს არის საკმაოდ ფართო პროექტი და ემსახურება იმას, რომ გააუმჯობესოს ქართულთა შესაძლებლობები დასაქმების სფეროში. მთავარი მიზანი დაკავშირებულია იმასთან, რომ შეიქმნას უფრო მეტი სამუშაო ადგილი, განვითარდეს ეკონომიკა და რა თქმა უნდა მრავალი საშუალება არსებობს ამისათვის. ერთის მხრივ შეგიძლიათ ეკონომიკური მექანიზმების სტიმულირება, მეორეს მხრივ უკვე არის სამუშაო ადგილები, რომლის განვითარებაც არის საჭირო და ადამიანებმა არ იციან თუ სად უნდა იპოვონ ეს სამუშაო ადგილები, შესაბამისად მას სჭირდებათ ინფორმაცია და დასასაქმებელ ადამიანებს სჭირდებათ ეს ერთგვარი მონაცემთა ბაზა, რომელიც მათ მიაწვდის ამ ინფორმაციას. ეს არის ძალიან კარგი პროგრამა, რომელიც თანამშრომლობს მთავრობასთან და მთავრობაც პროფესიული სწავლებისა და გადამზადების მოდიფიცირებას. მოგვიყევით უფრო მეტი ამ პროექტის ფინანსებლების და ინიციატორების შესახებ, რომლებთანაც პარტნიორობთ ჩვენ თანამშრომლობთ შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროსთან. ძალიან relevant vocational education training. მნიშვნელოვანია მხრივ თანამშრომლობა მთავრობასთან და სამთავრობო სააგენტოებთან. და დამატებით ასევე აუცილებელია ვითანამშრომლოთ მთავრობის გარეთ პარტნიორებთან, რათა მოვიძიოთ ახალი პრობლემის გადაჭრის ახალი გზები, ახალი მეთოდები. Who's implementing a project trying to stimulate employment. პროექტი დაკავშირებულია იმასთან, რომ დააწინაუროს დასაქმების შანსები შორეულ რეგიონებში. Beneficiaries are any Georgian who's trying to enter the labor market. ბენეფიციარი შეიძლება იყოს ნებისმიერი ქართველი, რომელსაც გააჩნია ინიციატივა, რომელმაც დაამთავრა საგანმანათლებლო სწავლება და სურს დასაქმება შესაბამის სფეროში. რატომ წამოიწყეთ ეს პროექტი რამდენიმე წლის წინ? რა იყო მისი დამწყების მთავარი მიზანი და ამ შეკითხვის უკან გულისხმობ იმას, რომ რა მიიჩნია ევროკავშირმა პრობლემატურად, რატომ მიიღო მან ეს გადაწყვეტილება და მილიონობით ლარი რატომ გამოყო ამ პროექტის განსახორციელებლად? ეს არის კარგი შეკითხვა. რა თქმა უნდა, ზოგადი პასუხი არის თანამშრომლობა ევროკავშირსა და
საქართველოს შორის ჩვენ გვაქვს ასოცირების ხელშეკრულება, რომლის ფარგლებშიც თანამშრომლობთ ერთმანეთთან ევროკავშირისათვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დაეხმაროს საქართველოს განავითაროს სტანდარტები, განვითარდეს სამომავლოდ, რათა ითანამშრომლოს ევროკავშირთან. ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა საქართველოსთვის, ისევე როგორც ბევრი ქვეყნისთვის არის დასაქმება და ევროკავშირი ცდილობს საკუთარი პროფესიული სწავლებისა და გადამზადების გამოცდილების გაზიარებას ქართველებისათვის, საქართველოსათვის და საქართველოს იღებს სარგებელს ამ ურთიერთობისგან. ჩვენ არ გვსურს მხოლოდ ტექნიკურ დონეზე ვითანამშრომლოთ, ჩვენ გვსურს სარგებლის ხელშესახების სარგებლის მოტანა ქვეყნისათვის. მოგვიყევით უფრო მეტი ამ პროექტის შესახებ. Tell us more about not just about this particular project itself, but გვასაუბრეთ უფრო მეტი არა მხოლოდ ამ კონკრეტული პროექტის შესახებ, არამედ ევროკავშირთან თანამშრომლობის შესახებაც. ეს პროექტი არის ძალიან კარგი შესაძლებლობა იმისათვის, რათა განვავითაროთ ერთგვარი ეროვნული დღის წესრიგი დასაქმების მიმართულებით, რადგან ეს არის ერთგვარი ბაზა იმისათვის, რათა საშუალება მისცეს ადამიანებს იყვნენ თვითდასაქმებულები. და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ასპექტი ამ პროექტისა და კორპორაციისა ევროკავშირსა და UNVP-ს შორის იყო დაკავშირებული იმასთან, რომ შორეულ რეგიონებში, საქართველოს შორეულ რეგიონებში ადამიანებს ქონოდათ იმის საშუალება, რომ მიიღოთ სარგებელი ამ ეკონომიკური პროექტისაგან. And people can enjoy can be employed on the new შესაბამისი პრობლემების შესწავლით ეს იქნებოდა შესაძლებელი, რომ ამ ადამიანებს შორეულ რეგიონებში რთულად მისაწვდომ ადგილებში ჰქონოდათ ამგვარი შესაძლებლობები. თქვენ აღნიშნეთ უნარები შორეულ რეგიონებში შეგიძლიათ თუ არა უფრო კონკრეტულად მთავარი კრიტერიუმების იდენტიფიცირება, რომელიც ამ პროექტთან არის დაკავშირებული, რის გამოც ამ პროექტის ინიცირება მოხდა. პროფესიულ კოლეჯებს სჭირდება უფრო სპეციფიკური უნარები იმისათვის, რათა მოერგონ შრომის ბაზარს და ის უნარები, რომლითაც კოლეჯები ამარაგებენ ადამიანებს, უნდა იყოს შესაბამისი იმ კომპანიებისათვის, რომლებიც თავაზობენ დასასაქმებელ ადგილებს შესაბამისი პროფესიის მქონე ადამიანებს. Another dimension is self-employment. მე შემიძლია ვისაუბრო უფრო დაწვრილებით თვითდასაქმებაზე, რადგან თუ კი ადამიანს გააჩნია შესაბამისი უნარები, მას შეუძლია თავადვე იპოვოს კერძო სამუშაო ადგილი ან წამოიწყოს საკუთარი კერძო ბიზნესი. სვანეთში ჩვენ ვაწყდებით არაერთ მცირე ბიზნესს, მცირე წარმოებებს, რომლებიც მორგებულია ტურიზმის მიმართულებით. და ეს თანამშრომლობა არის ძალიან საჭირო. კრიტერიუმები უნდა მოერგოს ყველა ლოკალურ ტერიტორიას შესაბამისად და ეს არის განსხვავებული ყველა რეგიონის მიხედვით. როდესაც ჩვენ საუბრობთ პროფესიულ განათლებაზე, რომელსაც უკვე გაესვა ხაზი, შეგიძლიათ თუ არა გვითხრათ უფრო მეტი ბიზნესის ჩართულობის შესახებ ამ პროექტის ფარგლებში. შეგვიძლია თუ არა განვიხილოთ ბიზნეს წარმომადგენლობა, როგორც ერთ-ერთი უმთავრესი ბენეფიციარი ამ მიმართულებით, as usual quite passive. თუ არიან ისინი უფრო პასიურად ჩართულნი პროექტის ფარგლებში. რეფორმის დღის წესრიგი, რომელიც მთავრობასთან თანამშრომლობის შედეგად ჩამოყალიბდა და დაკავშირებულია პროფესიული სწავლებისა და გადამზადების სისტემასთან, არის ძალიან მნიშვნელოვანი და გულისხმობს იმ კონკრეტულ ასპექტს, რომელიც აღნიშნე, რომ სისტემა უნდა შეესაბამებოდეს კერძო სექტორს. რამდენიმე წლის წინ ლოკალურ კოლეჯებს არ ჰქონდათ იმის შესაძლებლობა და ცოდნა, რომ მიეწოდებინათ შესაბამისი უნარები, განავითარებინათ შესაბამისი უნარები თავიანთი სტუდენტებისათვის. დღეს ეს სისტემა შედარებით შეცვლილია და ეს შესაძლებლობას აძლევს კერძო სექტორს და მთავრობას მიიღონ უფრო მეტი სარგებელი, შექმნან უფრო მეტი სამუშაო ადგილები და მიიღონ უფრო პროფესიული მუშახელი. შესაბამისად, კერძო სექტორი და მთავრობა ამ პროექტში არის ძალიან აქტიურად
ჩართული, რადგან მათ გააჩნიათ ორმხრივი ინტერესი. რა თქმა უნდა, ჩვენ თანამშრომლობთ საქართველოს დასაქმების ასოციაციასთანაც, რომელიც ასევე ჩართულია ამ პროექტში ძალიან აქტიურად. და არსებობს სპეციფიკური ფორმატი დიალოგისა. რომელიც დაკავშირებულია სიცოცხლის განმავლობაში სწავლებასთან, კოლეჯის ფარგლებში და ჩვენ მივახცეთ ამ შედეგებს და ამას დასჭირდა დაახლოებით 2 წელი, მაგრამ ჩვენ გვაქვს ძალიან მაღალი მოლოდინები ამ პროექტის ფარგლებში. და შემდეგ თვეების განმავლობაში ველით კარგ შედეგებს შეგიძლიათ თუ არა გითხრათ უფრო მეტი კერძო სექტორის ჩართულობის შესახებ ამ პროექტის ფარგლებში მე ვეთანხმები ყველაფერს რაც გაჟღერდა რადგან შეუძლებელია დასაქმების პროფესიული დასაქმების ეფექტურობა იმუნარების გამომუშავების გარეშე რომელიც აუცილებელია დასაქმებისათვის ჩვენ გვჭირდება კერძო სექტორი ჩართულობა ჩართულობა და ეს არის ერთგვარი სასარგებლო სიტუაცია ორივე მხარისათვის როგორც დამსაქმებლებისათვის ასევე დასაქმებულთათვის და პოტენციურ იმ ადამიანებისათვის რომლებიც პოტენციურად უნდა დასაქმდნენ ახლო მომავალში ერთგვარი დავალაგო საკუთარ თავში როგორ უნდა გამოიცვალოს ეს სარგებელი, რადგან მუდმივად მესმის მთავრობის მხრიდან ის საუბრები რომ უნდა შეივსოს დეფიციტი დამსაქმებელთა და დასაქმებელთა შორის, მაგრამ შემდეგ კონკრეტული ნაბიჯები არ იდგმება. მე არ მინდა რომ ძალიან წავედ მიუვიდე ამ საკითხს და გავაკრიტიკო კერძო სექტორი ან დამსაქმებლები. თქვენ მე მიმართავ ბიზნეს წარმომადგენლებს, თქვენ ხართ დამსაქმებლები და თქვენ ხართ მთავარი სარგებლის მიმღებები ამ სექტორში და ამ მიმართულებით შესაბამისად თქვენ უნდა იყოთ ყველაზე აქტიურად ჩართულები. რა იყო თქვენი ასე ვთქვათ მოლოდინი და სავარაუდო შედეგი პროექტისა. მე შემიძლია დაუთმო ასპარეზზე გიორგის, რომელიც ისაუბრებს ამაზე. შედეგები დაკავშირებულია სტუდენტებთან, რომლებმაც მიიღეს შესაბამისი გადამზადება. დაახლოებით 300 ადამიანი დასაქმდა პროექტის ფარგლებში და ეს მეტყველებს ეფექტურობაზე, პროექტის ეფექტურობაზე. ჩვენ დაახლოებით 50%-იან დაუყოვნებლივ დასაქმებებს მივახცეთ სტუდენტების მასშტაბით, რაც არის ძალიან მაღალი მაჩვენებლები. და ეს არის უფრო მაღალი მაჩვენებელი ვიდრე საშუალო სტატისტიკური. შესაბამისად, დაუყოვნებლივი შედეგები ესთვის ჩვენ გვჭირდება უფრო მეტი დრო, რადგან ეს არის დაკავშირებული სტაბილურ წინსვლასთან, სისტემურ გადამზადებასთან, სისტემურ სწავლებასთან, რომლის ფარგლებშიც უნდა გათვალისწინებულ უნდა იქნას საზოგადოების სამიზნე აუდიტორიის, ასე ვთქვათ, ასაკი, მათი უნარი და მიმართულება, პროფესიული მიმართულებები. So the project that we worked with UNDP is one specific project. It worked on remote areas. Would actually be the event that we had yesterday on 4 of these projects together. გუშინ ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ 4 პროექტზე, ერთ-ერთი მათგანი ხმარებოდა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებს, რომ მოეპოვებინათ სამუშაო ადგილები, დანარჩენი 2 ეხმარებოდა აგრობიზნესს და საოჯახო ბიზნესის განვითარებას. ეს დაკავშირებულია გადამზადებასთან, პროფესიულ სწავლებასთან და ასე შემდეგ, მაგრამ მთავარი ფაქტორი დაკავშირებულია თვით დასაქმებასთან. ადამიანებს უნდა ჰქონდეთ იმის შესაძლებლობა, რომ მათი იპოვონ სამუშაო ადგილი საკუთარი პროფესიული ინტერესებიდან გამომდინარე, იქნება ეს თბილისში თუ შორეულ რეგიონებში. შესაბამისად, ჩვენ ვხედავთ ძალიან კარგ მოდელებს, რომლებიც ამართლებს საკუთარ შესაძლებლობებს, საკუთარ დანიშნულებას და წელს სექტემბერში ჩვენ გვექნება ერთგვარი დახურვა, პროექტის გრანდიოზული დახურვა და ამის შემდეგ ჩვენ უკვე გვექნება კონკრეტული სტატისტიკური მონაცემები, მაგრამ ჩვენ უკვე ვხედავთ ზარდ ინტერესს ჩვენი პროფესიული სწავლებისა და გადამზადების მიმართულებით სტუდენტების მხრიდან, თუნდაც რომლებიც აქტიურად არიან ჩართულნი ამ პროექტში და 50%-ზე მეტი 50%-ით უფრო მეტი კურსდამთავრებული საქმდება დღესდღეობით წარსულთან შედარებით და ეს არის ძალიან კარგი მაჩვენებელი, მაგრამ სტატისტიკურად
კონკრეტულ სტატისტიკას ჩვენ მოგაწვით სექტემბერში. ჩვენ დიდი სიამოვნებით მოგიწევთ სტუდიაში, მაშინ როდესაც გექნებათ საბოლოო მონაცემები ამ პროექტის ფარგლებში. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვეწვიეთ. ეს გაგრძელდა უფრო მეთხანს ვიდრე 10 წუთზე მეთხანს. ევროკავშირის წარმომადგენლობა საქართველოში, იგი დონორებთან ურთიერთობის და კომუნიკაციის ატაშეა და გიორგი ნანობაშვილი, UNDP-ის ეკონომიკური გუნდის ლიდერი. საინტერესო საუბარი გამოგვივიდა, მადლობა მათ იმ საქმიანობისთვის, იმ ხარდაჭერისთვის, რასაც უწევენ საქართველოს კერძო სექტორს და მომავალში დასაქმებულებს. დარწმუნებული ვარ, ეს დასაქმებულობა აუცილებლად შედგება თუნდაც იმ ძალიან მნიშვნელოვანი სივრცის შევსებით, რომელსაც ქვია განათლება ამ სფეროში და ის შესაბამისი უნარები, რაც აუცილებლად საჭიროა ღირსეული დასაქმებისთვის. გავიდეთ რეკლამაზე, სტუმრებს გავაცილებ და მალე დაგიბრუნდებით. საქსტატის ხელმძღვანელის თანამდებობა ვაკანტურია, მერი დაუშულს უფლებამოსილების ვადა ამოეწურა. კომპანია მაგთი მობილურ ინტერნეტს აღარ გააძვირებს. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის ხდომის შედეგები რამდენიმე წამში. როგორ მიმდინარეობს სილამაზის და ტატუ სალონების შემოწმების პროცესი, რომელიც 2016 წლიდან დაიწყო. საქართველოში საარსებო მინიმუმი გაიზარდა და შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმმა 175 ლარი და 50 თეთრი შეადგინა. სტატისტიკის სამსახურის მონაცემებით იანვართან შედარებით თებერვალში საარსებო მინიმუმი 40 თეთრით არის გაზრდილი, წლიურად კი 7 ლარით და 30 თეთრით. საშუალო მომხმარებლის საარსებო მინიმუმი 155 ლარი და 30 თეთრია. საშუალო ოჯახის ერთი თვის საარსებო მინიმუმი კი საქსტატს 294 ლარად და 20 თეთრად აქვს შეფასებული. ეს სტატისტიკური მონაცემები ხელმძღვანელის გარეშე დარჩენილმა უწყებამ გამოაქვეყნა საქსტატის ხელმძღვანელს მერი დაუშულს ერთი თვის წინ. ვადა ამოეწურა, როგორც საქმის კურსს საქსტატში განუცხადეს, ხელმძღვანელის პოსტზე კონკურსი გამოცხადდება, რომლის შემდეგაც ის პარლამენტს გადაეგზავნება. ასევე მერი დაუშულის უფლებამოსილების ვადა, რაც გავიდა, უკვე 4 წლის განმავლობაში იკავებდა ის ამ თანამდებობას. საქსტატმა საბჭოს თავმჯდომარის თანამდებობაზეც იყო ამავე დროს გამოქვეყნა კიდევ ერთი მონაცემი, რომელიც უკავშირდება უკვე თავად მონაცემებს, რომელიც არის ყველაზე მაღალი ბრუნვის მქონე კომპანიების წინასწარი შედეგები. თავისთავად ეს მონაცემები ან კონკრეტულად რეიტინგის მიხედვით არ არის დაალაგებული, თუმცა კონკრეტული რიცხვები ამასთან დაკავშირებით ჯერ არ გვაქვს. შეგვიძლია ჩამოვთვალოთ 10 ყველაზე დიდი კომპანია, რომელიც ამ შემთხვევაში გამოირჩევა 3 ტოტალიზატორით ჯამში. ეს ინფორმაცია, რომელსაც ახლა მოგაწვით, ეხება როგორც აღინიშნა ყველაზე მაღალი ბრუნვის მქონე კომპანიებს და ცხადია ეს არის წინასწარი მონაცემები. თავისთავად მონაცემები არც ერთ შემთხვევაში არ არის რეიტინგით ან რაიმე აი ამ ტიპის რეიტინგული თანამიმდევრობით დაალაგებული, თუმცა იმის თქმა დანამდვილებით შეგვიძლია, რომ საქართველოში 10 ყველაზე დიდი ბრუნვის მქონე კომპანიიდან 3 არის ტოტალიზატორი. და აი რომლებია ისინი. ენკაიშად ვესანაი ანონიმ შირქეთის ფილიალი საქართველოში, ეს არის თურქეთში რეგისტრირებული სააქციო საზოგადოება და სწორედ იმ სააქციო საზოგადოების ფილიალი გახლავთ საქართველოში. მეორე ადგილზე ნამდვილად არ არის, მაგრამ რიგით მეორე ამ შემთხვევაში და არა რეიტინგით არის ელექტროენერგეტიკული სისტემის კომერციული ოპერატორი, იგივე ესკოზე, ესკოს სახელით ყველასთვის ცნობილი. ის 2006 წლიდან ელექტროენერგიის ექსპორტ-იმპორტს ახორციელებს და ესკოს საშუალო წლიური ბრუნვა კომპანიის ინფორმაციით 500 მილიონ ლარს აღემატება და 100%-ის წილის მფლობელი საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ არის საპარტნიორო ფონდი, რომელიც მთლიანად მართვის მოუფლებით გადაცემული აქვს საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს. კომპანია მარსი, აი მივადექით აზარტულ თამაშებსაც, ეს არის აზარტულ თამაშების ბიზნესში მოღვაწე კომპანია კრისტალბეტი, შპს ჩემპიონები 111, ესეც ყველასთვის ცნობილი ევროპაბეტია, საჯარო რეესტრის თანახმად ევროპაბეტის 100%-იანი წილის მფლობელი Betson Perch Investment AB-ა, შვედეთში რეგისტრირებული კომპანია. კომპანია Superbet 2014 საჯარო რეესტრის თანახმად კომპანიის 100%-იანი წილის მფლობელი აზარტული თამაშების ბიზნესში საკმაოდ აქტიურად მოღვაწე ლიდერბეტი გახლავთ.
ყოველთვის კარგად ცნობილი ჯორჯიან მანგანეზი. იგი მისი კომპანიის, ანუ ამ კომპანიის 100%-იანი წილის მფლობელი Georgian American LLC-ია, იგი ლუქსემბურგში რეგისტრირებული კომპანიაა და მათი ინფორმაციით აქაც ალბათ ამერიკას არ აღმოაჩენთ, საუბარია მაღალი და საშუალო ხარისხის სილიკონ-მანგანუმის წარმოებაზე. ამ კომპანიის ცნობით მოპოვებითი სამუშაოები ხორციელდება 7 საბადოსა და 8 კარიერზე. ენერგოპრო ჯორჯია წარმოადგენს ჩეხური ენერგოპრო ჯგუფის შვილობილ კომპანიას. საქართველოში კომპანია ენერგეტიკის სფეროში მოღვაწეობს. ენერგოპროს ინფორმაციით კომპანია 15 საშუალო და მცირე ზომის ჰიდროელექტროსადგურს ფლობს. სოკარი კომპანია სოკარ ჯორჯია გაზი კომპანიის ძირითად ფუნქციას ბუნებრივი გაზის მიწოდებისა და განაწილების საქმიანობა, ასევე მოსახლეობის გაზმომარაგებით უზრუნველყოფა წარმოადგენს. ბუნებრივი გაზის გამანაწილებელი ქსელების მშენებლობა, რეაბილიტაცია და ექსპლუატაცია. მე როგორც გითხარით, სია არ არის დაალაგებული რეიტინგის მიხედვით და იგი არ მოიცავს აგივე სადაზღვევო კომპანიებს, ასევე საქართველოს ეროვნული ბანკის ზედამხედველობის ქვეშ საფინანსო საწარმოებს და კომპანიებს. ანა კიდევ ერთი ამბავი, რომელიც მაყურებლისთვის მოვამზადეთ, ეს არის რის სამკურნალოდ გადიან პაციენტები საქართველოსთან და რა თანხა იხარჯება ყოველწლიურად საზღვარგარეთ მკურნალობაში. ანალიზი საქართველოს ღია მონაცემების ლაბორატორიამ გააკეთა ამასთან დაკავშირებით. გასული წლის 9 თვეში საზღვარგარეთ მკურნალობაზე 3 მილიონზე მეტი თანხაა დახარჯული. მათ შორის ყველაზე მეტი 1 მილიონამდე ლარი არის ონკოლოგიური პაციენტების მკურნალობას მოხმარებული. მეორე ადგილზე 450.999 ლარით ტრავმატოლოგია, ორთოპედიაზე გაწეული ხარჯები მოდის. მესამეზე კვლავ ონკოჰემატოლოგია 379.805 ლარი დანახარჯით. მილიონობით ლარი დაიხარჯა საზღვარგარეთ ჩატარებულ მკურნალობაზე გასულ წლებშიც. 2016 წელს მაგალითად საზღვარგარეთ მკურნალობაზე 6 მილიონზე მეტი ლარი დაიხარჯა, 2015-ში კი ეს მონაცემები თითქმის 4,5 მილიონი ლარი იყო. მაგთი არაკორპორატიული აბონენტებისათვის კი მობილური ინტერნეტს აღარ გააძვირებს. ამის შესახებ ჟურნალისტებს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარემ განუცხადა. მისი ინფორმაციით ტარიფი აღარ გაძვირდება, ამბობს ბექაური. შეგახსენებთ, რომ მობილურ ინტერნეტზე გაზრდილი ტარიფი ძალაში 18 იანვარს უნდა შესულიყო, თუმცა ამ პროცესს 1 მარტამდე გადავადება მოჰყვა კომპანიას მარეგულირებელმა კომისიამ მოსთხოვა ეს გადაწყვეტილება. უფრო ადრინდელ განცხადებაში მარეგულირებელმა კომისიამ მაგთის ამ სურვილს საბაზრო კანონზომიერების ფარგლებს გაცილებული უწოდა, მოგვიანებით ტარიფების ამოქმედება კიდევ ერთხელ გადავადა, რის მოტივადაც საკითხის შესწავლა სახელდებოდა. გაირკვა, რომ მაგთი მობილური ინტერნეტის გაძვირება საერთოდ აღარ გეგმავს და შესაბამისად ეს გადაწყვეტილება კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ გაახმოვანა. ტარიფის სუბსიდირებისთვის კი შესაძლოა ბილაინის დაისაჯოს, ჯერ შეუძახეს, რომ არიქა ჩადეთა ინვესტიციებიო და ეხლა კი კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის დღევანდელ სხდომაზე, დღევანდელი არ გამოდის მთლად. ეს გუშინდელი სხდომაა უკეთეს შემთხვევაში. კახაბექაური მოკლედ აცხადებს, რომ კომისია ბილაინის ერთ-ერთ პაკეტს Free Evolution-ზეა საუბარი, ის მას სწავლობს. მარეგულირებელს აქვს ეჭვი, რომ ბილაინის სხვა მომხმარებლების ხარჯზე აღნიშნული პაკეტის მომხმარებლებს ასუბსიდირებდა და კომისია ბილაინისგან შესაბამისი დოკუმენტაციის და გაანგარიშების გადაგზავნას ელოდება, რაც სავარაუდოდ მომავალ კვირას მოხდება. Free Evolution 5 და 20 ლარიან პაკეტებს აერთიანებს, რომლითაც მომხმარებელი ულიმიტო სასაუბრო დროით და ინტერნეტით სარგებლობს. ჩვენ დაველოდებით კომისიის საბოლოო დასკვნას Free Evolution-ის პაკეტთან დაკავშირებით, რომელსაც ცხადია ჩვენ საქმიან ეთერებში შემოგთავაზებთ. დღეს ანალიტიკის მაყურებელი ასევე გუშინდელი სხდომის სხვა დეტალებსაც შეიტყობს და ძალიან საინტერესო მიმოხილვა გელოდებათ ზუსტად სამზელინე კვანჭილაშვილის კვირის შემაჯამებელ გამოშვებაში. ჩვენ კიდევ ერთი თემა უნდა გავაცნოთ მაყურებელს, როგორ მიმდინარეობს სილამაზისა და ტატუ სალონების შემოწმების პროცესი, რომელიც 2016 წლიდან დაიწყო. ამ დრომდე თბილისში 13 სილამაზის სალონია დაჯარიმებული. ჰიგიენური და სანიტარული მიმართულებით რეგულაციების შემოღებით სახელმწიფო დაავადებების პრევენციას ახდენს. მეორე მხრივ კი ბიზნესი გაძვირებულ მომსახურებას დაკავშირებით პრეტენზიებს გამოთქვამს. დაურეგისტრირებლობის გამო სილამაზის სალონებს 500 ლარიანი ჯარიმის გადახდა უწევთ და რეგისტრაცია ყოველ წელს ახლიდან უხდებათ. 10-ჯერ ნაკლებია ჯარიმები სამაგიეროდ ჰიგიენური პირობების დარღვევების აღმოჩენის შემთხვევაში. ნახეთ სიუჟეტი ზუსტი და ვრცელი ინფორმაციით. დამუშავებული და სუფთა ინსტრუმენტები ინახება ცალკე სხვა საგნებისგან. სად გაქვთ აბა მაჩვენეთ?
ეს თბილისში მდებარე ერთ-ერთი სილამაზის სალონია. დედაქალაქის მერიის გადამდებ დაავადებათა კონტროლის ცენტრი სილამაზისა და ტატუ სალონებს უკვე მესამე წელია ამოწმებს. კონტროლდება რამდენად იცავენ ეს დაწესებულებები ჰიგიენურ და სანიტარულ ნორმებს, რადგან საკმაოდ მაღალია სწორედ მათი მეშვეობით ისეთი დაავადებების გავრცელების რისკი, როგორიცაა C და B ჰეპატიტი, ასევე შიდსი. საინტერესოა, რას უნდა მიაქციოს მომხმარებელმა ყურადღება, როდესაც შემოდის სალონში. სალონში შემოსვლის დროს გააჩნია რა სერვისით მომსახურება სურს. თუ დაუშვათ მანიკურ-პედიკურს იკეთებს, მაშინ პირველ რიგში უნდა მივაქციოთ ყურადღება, არის თუ არა ინსტრუმენტები სტერილური. ამ შემთხვევაში ჩვენ აქ გვაქვს ორი კონტეინერი, სტერილური და გამოყენებული ინსტრუმენტებისთვის. მომხმარებლის უშუალო სერვისის დროს ხდება მის თვალწინ ამ კონტეინერის გახსნა. სილამაზისა და ტატუ სალონები ვალდებული არიან ყოველი გამოყენების შემდეგ დეზინფექცია ჩაუტარონ ინსტრუმენტებს, სპეციალური სივრცეები გამოყონ ამ პროცედურებისთვის. უზრუნველყონ გამოყენებული პირსახოცების გასუფთავება და ცალკე ადგილზე განთავსება. როგორც გადამდებ დაავადებათა ცენტრში აცხადებენ, მცირე დარღვევები თითქმის ყველა სალონში ფიქსირდება, თუმცა საზოგადოებრივი მნიშვნელობის ობიექტებს დარღვევების გამოსწორებისთვის ვადა ეძლევათ. ამ შემთხვევაში ჩვენ სილამაზის სალონში არც თუ ისე ბევრი დარღვევა იყო აღმოჩენილი, საინტერნეტ ნორმებს ვაქცევთ ყურადღებას ძირითადად და მუშაობენ თუ არა სტერილური ინსტრუმენტების გამოყენებით. აქ თითქმის ყველაფერი წესრიგში იყო ერთეული დარღვევა, რომლის გამოსასწორებლად მიეცათ ერთი კვირის ვადა. თბილისის გადამდებ დაავადებათა ეპიდზედამხედველობისა და კონტროლის ცენტრში აცხადებენ, რომ სილამაზის სალონების პირველი შემოწმებისას ობიექტების 20%-ს სასტერილიზაციო აპარატი საერთოდ არ ჰქონდა. დანარჩენი კი კვარცს იყენებდა, რომელიც არ ახდენს სათანადო დეზინფექციას. ცენტრში აღნიშნავენ, რომ ამ დრომდე 12 სილამაზის სალონი ყავთ დაჯარიმებული, აქედან 9 დაურეგისტრირებლობის გამო. ჩვენ ეს სამიც არ უნდა ქონოდა, იმიტომ რომ ინფექციის კონტროლში დარღვევას პოულობთ, ჩვენ მაშინვე არ ვაჯარიმებთ. იქვე მიდის სწავლება, იქვე მიდის ყველანაირი პროტოკოლის გაცნობა, შემდგომ ეძლევათ ვადა გონივრული და ამ ვადის გასვლის მერე ჩვენ ფაქტიურად აღარ უნდა დახვდეს ისეთი დარღვევები, რომელიც საფრთხეს შეგვიქმნის ჩვენ ამ ინფექციური დაავადების გადამდებლობის თვალსაზრისით. ახალი რეგულაციების ამოქმედებას თავის დროზე სილამაზის სალონები არაერთგვაროვნად შეხვდნენ. ძირითადი ნაწილი გაზრდილ ხარჯებზე საუბრობდა და გაძვირებულ მომსახურებას პროგნოზირებდა. როგორც ჩანს, ბიზნესის მოლოდინი გამართლდა. მოხარული ვარ, რომ ეს რეგულაციები უკვე ძალაშია. სალონის სწორი მუშაობისთვის მნიშვნელოვანია ჰიგიენური ნორმების 100%-ით დაცვა. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ხარჯებთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ გჭირდება აპარატურის შეძენა, რათა აწარმოოს სწორად ჰიგიენური ნორმები და ამიტომ თავისთავად ფასებიც გაიზარდა. თბილისის გადამდებ დაავადებათა ეპიდზედამხედველობისა და კონტროლის ცენტრს მიმდინარე წელს ჯერ არც ერთი სალონი არ დაუჯარიმებია. სილამაზის სალონების შემოწმება საქართველოს მასშტაბით ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს ევალებათ. ჯარიმა დაურეგისტრირებლობისთვის 500 ლარია, ჰიგიენური ნორმების დარღვევისთვის კი 50 ლარი. საქართველოს ფერმერთა ასოციაცია ყველა მიმართულებით ახალ სიმაღლეებს იპყრობს. კვირაში ერთ დღესაც არ სჯერდება BMG-ზე და საქმიანი დილაში და კვირის ბოლოს ეროვნული ბიბლიოთეკის ვახტანგ-გევექსის კორპუსში საქართველოს ფერმერთა ასოციაციის მხარდაჭერით აგრობიბლიოთეკის კაბინეტი გაიხსნება. პრეზენტაცია რომ პომპეზურია დაგეგმილი, ამას სტუმრების ჩამონათვალიც მოწმობს, მაგრამ მხოლოდ ფასადური და მხოლოდ პომპეზური ნინო ზამბახიძის საქმიანობაში ვერაფერს ვერ იპოვით. მე პირადად ვერ მომძებნე ამდენი წელია და უბრალოდ უნდა მენდოთ, ამიტომ რა ფორმით გეკმავს ასოციაცია ეროვნულ ბიბლიოთეკასთან თანამშრომლობას, ამას სულ მალე სხვა შორის მემორანდუმის ხელმომწერი ორივე მხარე საქმიანად გაგვაცნობს. დღეს ეს კვირა ნინო ზამბახიძის არის და მასთან ერთად არის გიორგი კეკელიძე, ეროვნული ბანკის ბიბლიოთეკის დირექტორი და თავად ნინოს თუ გჭირდებათ, ხალბატონებო და ბატონებო, კიდევ ერთხელ წარუადგენ საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე ნინო ზამბახიძე. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. რა მოიფიქრეთ, კიდევ რას აფუჭებთ, მოგვიყევით, გაგვაცანით, გითხარით ხალბატონ ნინო და რატო არ თქვით 4 შაბათს თქვენ დღეს და აი პარასკევამდე მოიტანეთ ეს ამბავი. პრინციპში იმიტომ არ ვთქვით, არ გაუმხილეთ ჩვენს მაყურებელს, რომ 2 შაბათს
მადლობას გეგმავდით და პრინციპში გიორგის დაკავებული კვირიდან გამომდინარე ზუსტად ისიც არ ვიცოდით ორშაბათი იქნებოდა თუ არა, მაგრამ ორშაბათს გადაწყდა. ერთი მარტივი მიზეზია იმისი, რომ რატო გვინდა და ჩვენ და რატო ვთხოვეთ გიორგის დახმარებისთვის, იყო ის, რომ ძალიან ხშირად ახალგაზრდები მომართავდნენ და მეუბნებოდნენ, რომ აკეთებენ კვლევებს სხვადასხვა სახის და მათთვის პრინციპში ხელმისაწვდომი არ არის ის მასალა, რომელიც მათ ჭირდებოდათ, განსაკუთრებით აგრომიმართულების. ეს არ ეხება მხოლოდ ერთი კონკრეტული კულტურის წარმოებას, ეს ეხება ზოგადად დაწყებული სასურსათო. ხშირად ეთერში საუბრობ ხოლმე, რომ საჭირო არის ინფორმაციის მიღება, განათლების მიღება და შემდეგ წყაროების არსებობის პრობლემა დგას რეალურად? სერიოზული პრობლემა დგას, იმიტომ რომ არის ისეთი კვლევები, რომელიც თქვა არასამთავრობო ორგანიზაციებს ან დონორ ორგანიზაციებს აქვს ჩატარებული, გამოცემულია უამრავი წიგნი სასურსათო უსაფრთხოებიდან დაწყებული, დამთავრებული სხვადასხვა თქვა კულტურის წარმოების, ეს იქნება შეიძლება მეცხოველეობის თემა, რომელიც ონლაინ არ არსებობს, იმიტომ რომ პროექტი დამთავრდა, შესაბამისად ის რაღაცა განთავსებული ვებგვერდიც აღარ არსებობს, ну ეს თუ არ არის ორგანიზაცია, რომელიც გრძელვადიანად მუშაობს ქვეყანაში. ამიტომ ჩვენ ვეცადეთ, რომ ამისი ყველაფრის კონსოლიდირება მოგვეხდინა, ქონდა ეს ყველაფერი ფერმერთა ასოციაციაში, მაგრამ როდესაც მოდიოდნენ სტუდენტები და ვთხოვდნენ, რომ მოგვეცით წიგნებიო, ფაქტურად ჩვენც გავიცალეთ, აღარ დაგვრჩა და დაგვრჩა რაღაცა აი თითო ეგზემპლარი ამ წიგნების. ამიტომ მივმართეთ მე გიორგის თხოვნით, რომ იყო თუ არა შესაძლებელია თქვა ეს რაც ჩვენ გაგვაჩნია სხვა ორგანიზაციებს და ადამიანებს სახლში ვისაც აქვს ეს წიგნები, თხოვეთ რომ დაგხმარებოდნენ, მოეცათ ყველაფერი რაც ოფის მეურნეობის მიმართულებით ჰქონდათ სახლშიც და ორგანიზაციაში და გაგვეკეთებინა ესეთი აგრობიბლიოთეკა. გიორგი, რამდენად იყო მოთხოვნა ამ დრომდე თქვენთან ასეთი ლიტერატურაზე, მოკითხვები რამდენად იყო და არიან თუ არა დაინტერესებული უშუალოდ ბიბლიოთეკაში მიიღონ ასეთი სახის ინფორმაცია? კი ბატონო, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მე მინდა რომ მადლობა შევაგებო ამ შემთხვევაში ფერმერთა ასოციაციას, სადაც იმბრალ მიზეზის გამო რომ თემატური ბიბლიოთეკები არის ძალიან საშური ამბავი, დიდ ბიბლიოთეკებში და ასეთი პრაქტიკა ჩვენ გვაქვს მსოფლიოს წამყვან ბიბლიოთეკათა შორის, როდესაც ისინი ბიზნესის, იურიდიული, მათ შორის აგრარული მცირე ბიბლიოთეკები წარდგებიან ხოლმე მკითხველების წინაშე, რაც გულისხმობს თავის მხრივ იმას, რომ თემატური ბიბლიოთეკა მიიზიდავს ერთი შეხედვით მხოლოდ, თქვათ, ამ საკითხით დაინტერესებულ ადამიანებს, მაგრამ მეორე და უფრო ფართო შეხედვით ბუნებრივია ამ ყველაფერს ექნება ერთგვარი პოპულარიზაციის ფორმის და აქციის, თუ შეიძლება ასე ითქვას, სახე და რაც მთავარია ამ შემთხვევაში, ჩვენ ამ ბიბლიოთეკას ვეცდებით ერთობლივი ძალებით, რომ აქცევთ ცოცხალ სივრცეთ და შესაბამისად თუ კი ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ საქართველო არის აგრარული ქვეყანა, ბუნებრივია ეს უნდა იყოს გამოხატული მის სხვადასხვა ინსტიტუციებში, როდესაც ვამბობთ, რომ საქართველო არის მაგალითად ღვინის ქვეყანა, ჩვენ გვაქვს ვაზისა და ღვინის ბიბლიოთეკა და რატომაც არა აგრარული ბიბლიოთეკა. ჩემი ხედვით ეს სივრცე უნდა იყოს ძირითადად ორი მიმართულებით განვითარებული, ერთი საკუთრივ დღევანდელი პრობლემებით დაინტერესებული ადამიანები უნდა გაეცნონ შესაბამის ლიტერატურას, მათ შორის სხვადასხვა ენაზე, გულისხმობ მიმდინარე პროცესებს სოფლის მეურნეობაში და მეორე ის ადამიანები, რომლებიც უბრალოდ სოფლის მეურნეობის ან სხვადასხვა ტიპის აგრარული სფეროს ისტორიას იკვლევენ ქვეყანაში. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი წიგნი, რომელიც სხვადასხვა პერიოდში გამოიცემოდა ამ თვალსაზრისით, მართალია ახლა ამ წუთას შეიძლება მათ აქტუალურობა დაკარგეს და შესაბამისად შეიძლება ვიღაცა სახელმძღვანელოს ეს არ გამოადგეს, მაგრამ მეცნიერისთვის ეს ძალიან საინტერესო იქნება. საინტერესო იქნება საკუთრივ იმ ადამიანებისთვისაც, რომლებიც უბრალოდ თვალყურს ადევნებენ ამ სფეროს განვითარებას. სად დაუშვით ჩვენ შეცდომები, სად უშვით შეცდომებს დღესაც და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი მომხმარებელი გვეყოლება ასევე ელექტრონულადაც, იმიტომ რომ ჩემი ჩანაფიქრით ამ ყველაფრის გაციფრება და სკანერების ფორმით და ელექტრონულ ფორმატში გადაყვანა. ბიბლიოთეკას ამ მიმართულებით ცალკე თქვა აღრეცული აგრარული მიმართულებით ცალკე ბაზა ჩვენ აქამდე არ გაგვაჩნია, ამ ტიპის წიგნები მოთავსებულია ჩვენ საერთოდ დიდ გიგანტურ ბაზაში, რომელსაც რუსთაველი ქვია, მაგრამ აი ახლა ამ წუთას სწორედ გეგმავთ, რომ ერთგვარი ქვე ბაზა გავაკეთოთ, სადაც ერთი მხრივ ამ სფეროში თქვა დასაქმებული ადამიანების ბიოგრაფია იქნება წარმოდგენილი და მეორე მხრივ ის ტერმინოლოგია ან სიახლეები, რომელიც ამ სფეროს უკავშირდება. აზროვნია თუ არა წინასწარ
შესაძლებლობაზე რაღაც დროში მაინც გაციფრულებასთან დაკავშირებით, რაც გიორგი მახსენა ალბათ digital ვერსიები ერთ-ერთი მთავარია, რაც უნდა გავაკეთოთ გარდაუვალად. ამ ეტაპისთვის რაც შევძელით სივრცე, რომელიც მოვაწყვეთ, იქ არის დგას კომპიუტერი, ის წიგნები, რომლებიც ხელმისაწვდომი იყო დღეს არის ელექტრონული ვერსიები, კომპიუტერში ექნება საშუალება, ანუ მომხმარებელს რომ ნახოს, მაგრამ არის წიგნები, უნიკალური წიგნები, რომლის გაციფროვნება ჩვენ ვერ შევძელით და აი გიორგის დახმარებით გავაკეთებთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესო წიგნები არის განსაკუთრებით ოჯახებში, რომლებსაც საერთოდ არ იყენებენ და უბრალოდ შემორჩენილი აქვს და მინდა რომ ეს ეთერიც გამოვიყენო იმისთვის, რომ თუ აქვთ ესეთი წიგნები, რომელსაც უბრალოდ არ იყენებენ და სოფლის მეურნეობის მიმართულებით რაიმე ეს ვთქვათ კულტურას იქნება ეს თუ მეცხოვრებს რაიმე სახით ფარავს სოფლის მეურნეობას, ძალიან გაგვიხარდება თუ მოგვიტანენ და განათავსებენ ბიბლიოთეკაში, არავის არ დაუკარგავთ ამ სიკეთეს, იმიტომ რომ მინდა რომ რაღაცა მათი სახელებიც იყოს. მე საერთოდაც ვფიქრობ, რომ არა მხოლოდ წიგნები, არამედ შეიძლება სხვა მიმართულების აღებაც ესე ახლა ამ წუთას მომაფიქრდა სპონტანურად, როგორც ვთქვათ, იგივე ციფრულ ფოტომატიანის შემთხვევაში, ან ვთქვათ, ახლა უკვე ძალიან მალე გასახსნელი ფოლკლორის დარბაზის შემთხვევაში შეიძლება მოვახერხოთ და ჩავწეროთ ის ვთქვათ გლეხები, რომელთაც რაღაცა გარკვეული წარმატება აქვთ მიღწეული ამ მიმართულებით და შემოგთავაზონ საკუთარი მეთოდები და შევინახოთ ასე ვთქვათ ეს ცოდნა, რომელიც შეიძლება ვიღაცისთვის სადაო იყოს, მაგრამ არის ისტორიის ნაწილი. არ ვიცი, დავტესტავ და დაველოდები ნინოს და გიორგის შეძახილის მერე ეს ამბავი როგორ იქნება. ორშაბათს რომელ საათზე მოხდება? პირველი ნახევარზე. კი ბატონო. ძალიან გაგვიხარდება თუ მოხვალ და პრინციპში ყველას ვისაც აინტერესებს ღია თვართ და გვინდა რომ ყველა მოვიდეს, იმიტომ რომ მგონია რომ მართლა ეს რაღაცა ისტორიის ნაწილია, სადაც თითოეულ ადამიანს შეუძლია თავისი წვლილი შეიტანოს სოფლის მეურნეობის განვითარებაში, განათლებაში, რომელიც დღეისთვის ყველაზე დეფიციტურია ჩვენი მიმართულებით, ჩემი კომპეტენციის ფარგლებში ვიტყვი და ძალიან გაგვეხარდება თუ რეალურად თითოეული ჩვენთაგანი მიიღებს მონაწილეობას ამ ისე თქვა ჩვენი შვილების მომავლის შექმნაში. მე წარმატებებს გისურვებთ. ორშაბათს პირველის ნახევარზე თქვენთან ერთად ვართ. გიორგი კეკელიძე ეროვნული ბანკის უკაცრავად ეროვნული რაიცი რა ხდება. ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი გიორგი კეკელიძე და ნინო ზამბახიძე საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე. მინისტრობა არ წამომწეს ახლა კიდე. რამაზე გავიდეთ ჯობს ხო? დაახლოებით სტუმრებს გავაცილებთ და მალე გიბრუნდებით. წიგნის დრო დგება სულ რამდენიმე წუთში. კვლავ საქმიანი დილის პარასკევის ეთერში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
წიგნის დროა საქმიან დილაში. დღეს დათო გორგილაძე და ნინია მაჭერაშვილი ძალიან საინტერესო პროექტს გაგვაცნობენ. ქალების ნარატივს რომ შეშურდება და შურს კიდეც ისეთ ამბავს გაგვიზიარებენ და დარწმუნებული ვარ მათ ყურადღების ქვეშაც მოხვდება ეს თემა. ერთდროულად ორი სტუმარი ეყოლებათ და ძალიან საინტერესო წიგნზე დასაწყისში მოგუყვებიან. დათო ნინია მოგესალმებით და გითმობთ ეთერს. მოგესალმებით ანა, დილამშვიდობისა. დღევანდელ რუბრიკა სრულად ორიგინალურ, საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვან პროექტს დავუთმობთ. გამომცემლობა წიგნები ბათუმში სულ მალე ფოტოგრაფ დინა ოგანოვასა და მწერალ სალომე ბენიძის ერთობლივ წიგნს შიროუს გამოსცემს. ფოტოწიგნი 2008 წლის აგვისტოს რუსეთ-საქართველოს ომის შესახებ ქალების ისტორიებით გვიამბობს. შიროუს ხანმოკლე, მაგრამ სისხლისმღვრელი ომის ქრონოლოგიის აღდგენის, ყველასათვის კარგად ცნობილი ტრაგედიის შიდა მხარის ჩვენების მცდელობა, რადგან წიგნის ავტორებს ღრმად სწამთ, რომ არაფერში არჩევს ცალკეული ქვეყნისა თუ კაცობრიობის ისტორია, როგორც ინდივიდების ამბებში. აქვე აღსანიშნავია, რომ გამომცემლობასთან ერთად წიგნის გამოცემის მხარდამჭერები არიან საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი და ქალთა ფონდი საქართველოში. ამ წიგნის მთავარი გმირები ქალები არიან. ქალები, რომლებიც აგვისტოს ომის თვითმხილველები და მონაწილეები გახდნენ, რომლებაც შეიარაღებული კონფლიქტის შედეგად ყველაზე ახლობელი ადამიანები დაკარგეს. წიგნის გმირები გვიამბობენ, როგორია ცხოვრება ომიდან 10 წლის შემდეგ სოფლებში, სადაც ხანდახან კიდევ აღწევს როლის ხმა. კომპაქტურად გაშენებულ ახალ კოტეჯებსა და ყველასგან მივიწყებულ ძველ შენობებში. როგორია რეალობა მაშინ, როცა სიზმარში ყოველღამით მიტოვებულ სახლსა და დაკარგულ ახლობლებს ხედავ. როგორც სათაურიდანაც ჩანს, შიროუს სწორედ ასეთი ქალების ომის კულისებში დარჩენილი გმირების ამბავია. ეს არის წიგნი ომისა და მშვიდობის, იმედებისა და ტკივილების, უყდომისა და აღდგომის შესახებ. მკითხველი ფოტოწიგნს თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალზე მაისში იხილავს. მანამდე კი პროექტზე სასაუბროდ სტუდიაში დინა ოგანოვა და სალომე ბენიძე სულ რამდენიმე წამში შემოგვიერთდებიან. დინა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან მოხვედით ესა. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ თემასთან რომ დაინტერესდით ჩვენი წიგნით. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და შესაბამისად ჩვენი ყურადღების მიღმაც ვერ დარჩებოდა. დინა, პირველი შეკითხვა ესეთი მაქვს. რამდენი ქალის ამბავს ყვება ეს წიგნი და კონკრეტულად სად, რომელ რეგიონებში, რომელ სოფლებში შეაგროვეთ ეს ამბები? ეს კონკრეტულად რაღაცები ალბათ უფრო სალომეს უნდა გითხრათ, მაგრამ ანუ ბევრი ქალის ისტორია არის, ეხლა მუშაობთ უკვე, ანუ დასკვნითი ეტაპი გვაქვს, როდესაც ანუ editing-ს ვაკეთებთ, როდესაც უკვე ვარჩევთ ანუ ფოტოებს და ყველაფერს, ანუ ეს მოვიცავით ანუ თითქმის ყველა ის სოფელი, რომელიც ბოლოს საზღვართან არის, ანუ ის ყველა სოფელი და ასევე გორი, რა თქმა უნდა, ახალგორის რეგიონები, ეხლა დავიბნები ცოტა. სალომესთან გადავალ მაშინ კითხვით. სალომე, წიგნზე მუშაობის პროცესზე გვიამბებ, თუ შეიძლება რომ კონკრეტულად რომელ სასაზღვრო ზონებში, რომელ ქალაქებში, სოფლებში გაიცანით ეს ქალები, სადესაუბრეთ და როგორ დაძლიათ თქვენ პირადად მათთან ურთიერთობის ასეთ მწვავე თემებზე, მათი გახსნა როგორ შეძელით და გულწრფელად რომ მოეყოლათ ეს ყველაფერი, რაც მაშინ ნახეს და გადაიტანეს. მოგესალმებით, ნინია, დათო, მივესალმებით ტელემაყურებელს. ჩვენი მოგზაურობა, ესე ვთქვათ, ამ წიგნთან დაკავშირებით დაიწყო სოფელ ერგნეთიდან, რომელიც არის ერთ-ერთი სოფელი ეგრეთ წოდებულ ადმინისტრაციულ საზღვართან და დაიწყო ერგნეთელ არაჩვეულებრივ ქალებთან ურთიერთობით. შემდეგ ბევრ სოფელში გადავინაცვლეთ ეს გუგუტიანთკარი კოშკა და ასე შემდეგ, რასაკვირველია გორში, ქალაქ გორში, შინდისში, სოფელ შინდისში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ლოკაცია, ესე ვთქვათ, ამ ომის ქრონოლოგიაში, ასევე კომპაქტური ჩასახლების ადგილებში, როგორც არის შავშვები, წეროვანი, წინამძღვრიანთკარი და ასე შემდეგ. არ მინდა რომელიმე გამომრჩეს.
და რასაკვირველია თბილისშიც არაერთ ადამიანს ვესტუმრეთ. რა თქმა უნდა ძალიან რთულია ამ ადამიანებისთვის ამ ამბების გახსენება. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ნებისმიერი მოქალაქისთვის რთულია ზოგადად ამ ომზე ფიქრი და საუბარი და მით უმეტეს იმ ადამიანებისთვის, ვინც უშუალოდ ნახა ეს ყველაფერი, ან ვინც ახლობლები დაკარგა ამ ომის შედეგად, იმიტომ რომ მინდა აღვნიშნო, რომ ასე ვთქვათ, ორნაირი გმირები ყავს ჩვენ, ისინი, ვინც უშუალოდ ცხოვრობდა ამ კონფლიქტურ რეგიონში და თვითონ, ასე ვთქვათ, შეესწრნენ ამ ყველაფერს და ასევე ის ქალები, დედები, მეუღლეები, რომელთა ოჯახის წევრებიც, ანუ შვილები და მეუღლეები დაიღუპნენ ამ ომის პერიოდში. დაახლოებით რამდენი ისტორია გაქვთ საგროვებული ამ ეტაპზე? 60-ზე მეტი ისტორია შემიძლია თქვა. რა თქმა უნდა, ამ წიგნს ვერ ექნება პრეტენზია იმაზე, რომ ყველას მივწვდით და ასე ვთქვათ, ყველაფერი მოვყევით, რისი მოყოლად შეიძლებოდა ამ ომზე ქალების მხრიდან. მაგრამ ეს რა თქმა უნდა არის მცდელობა მხოლოდ ჩვენი მხრიდან, თუმცა იმედი გვაქვს, რომ გარკვეულ სურათს იმისა, თუ რას განიცდიან და რას გადიან ქალები კონფლიქტის დროს, ეს წიგნი აჩვენებს როგორც ტექსტებით, ასევე ვიზუალური მასალით. სალომე, რთულია თქვენს წიგნზე ფიქრისას არ გაგახსენდეს სვეტლანა ალექსიევიჩი, მისი წიგნები, მისი პერსონა და განსაკუთრებით კი მისი წიგნი ომს არ აქვს ქალის სახე. ალექსიევიჩიც იმავე გზას გადიოდა, რაც თქვენ გაიარეთ, ანუ დადიოდა სოფელ-სოფელ და აგროვებდა ქალების მიერ ნაამბობ ისტორიებს. იქონია თუ არა ამ პერსონამ გავლენა თქვენზე და იყო თუ არა გარკვეულწილად ინსპირაცია ამ წიგნის შექმნისთვის? მე უფრო ვიტყოდი, რომ სხვა ქალი იყო ჩემთვის პირადად ინსპირაცია. პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ იდეა დინასია, ჩემი არ არის, მას გაუჩნდა ეს იდეა, რომ ესეთი პროექტი გაეკეთებინა. უფრო დაწვრილებებით ალბათ თვითონ იტყვის ამაზე და ჩემთვის, ანუ ზუსტად რა თქმა უნდა ძალიან ძნელია ესეთ ცნობილი წიგნების გავლენებს თავი დააღწიო ესეთ თემაზე მუშაობისას, თუმცა ჩემთვის ინსპირაცია უფრო ალბათ შირინებადია, იმიტომ რომ ზუსტად ის ამბობდა, რომ არსად ისე კარგად არ ჩანს ისტორია როგორც კონკრეტული ადამიანების ამბებში. და შესაბამისად ზუსტად ის არის ჩემთვის შთაგონების წყარო, როცა ამ ადამიანების ისტორიებს ვყვები. თუმცა მე ამ წიგნში ცოტა ნაკლებად გამოვჩნდები როგორც ავტორი, იმიტომ რომ ეს ქალები, ესე ვთქვათ, პირველ პირში ყვებიან ამ ყველაფერს და შესაბამისად ჩემი დამოკიდებულება და ჩემი სენტიმენტები ნაკლებად. სხვაჯერით მაყურებელს შევახსენებ, რომ სალომე ბენიძემ თარგმნა შირინებადის მოქროს გალია, სწორედ ის არის მთარგმნელი ამ წიგნისა. ხო, დიდი მადლობა ამ პასუხისთვის. და მე დინასთან გავაგრძელებ თემაზე საუბარს, როგორც სალომემ აღნიშნა, იდეა იყო თქვენი, ამაზე მოგვიამბეთ, როგორ მიხვედით ამ გადაწყვეტილებამდე, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი თქვენ თითქმის საქართველოში არ მყოფით და სულ დაკავებული ფოტოგრაფის კარიერა გაქვთ და კიდევ ერთ კითხვას დაგისვამთ, როგორია თქვენი მუშაობის ტაქტიკა, ინტერვიუს რომელ მონაკვეთში საუბრის რომელ მონაკვეთში ადამიანი ყველაზე ნამდვილი და თქვენ რომელი ფოტოები როდის შეგიძლიათ ხოლმე რომ გადაიღოთ ყველაზე ნამდვილი რეალური და ესეთი ფოტოები, რასაც შემდეგ უკვე წიგნში, რასაც რომლებიც წიგნში იბეჭდება შემდეგ. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. თავიდან დავიწყებ, ანუ იდეა გაჩნდა ძალიან დიდი ხნის წინ, ანუ რაც ეხაც რომ მოვდიოდით გზაში, ანუ ვფიქრობდი რა, როდის გაჩნდა იდეა რა. ომი, როდესაც ძალიან დამნაშავედ გრძნობდი თავს, იმიტომ რომ ომის დროს მე არ შემეძლო ყოფილიყავი, მე არ შემეძლო წავსულიყავი გადასაღებად, იმიტომ რომ ნუ ცუდად ვიყავი და საავადმყოფოში ვიწექი. და ამის გამო ანუ სულ მქონდა ის მომენტი, რომ აი ვალდებული ვარ რაღაც რო გავაკეთო. და შესაბამისად მე გაჩნდა იდეა, რომ ანუ ომზე ლაპარაკობდნენ პირველი 2 წელი, 3 წელი და მე ეს რაღაცნაირად მონელდა, ხო, ანუ რაღაცნაირად დაავიწყდეთ, რომ ეს რეგიონები, ანუ ყოველდღე რო ოკუპირებულია ჩვენი ტერიტორიები, საზღვარი რო იწევს, ანუ ამაზე რაღაცნაირად ანუ აღარ ლაპარაკობდნენ ესახმამაღლად და ნუ ვფიქრობდი, რომ ანუ აუცილებლად ანუ უნდა შევიტანო რაღაც წვლილი ამაში რა, ანუ უნდა ვილაპარაკო რაღაცნაირად და სალომეს შევთავაზე მე რომ ვიფიქრე რომ ალბათ უკეთესი იქნება რომ სალომეს დაეწერა ტექსტები, იმიტომ რომ რაღაც კარგად გამოგდის ერთად მუშაობა, რისთვისაც მას ძალიან დიდი მადლობა.
ხო და რაც ახლა ფოტოების გადაღებას, ანუ ეს ეგრე არ ხდება, რომ ანუ აი ჯერ მე ვიღებ და მე სალომე წერს ინტერვიუს, ანუ რაღაც პროცესში ხდება. ზოგი ადამიანი ეგრევე იხსნება და ძალიან მარტივია ხოლმე მასთან მუშაობა, ასე ვთქვათ, ვიტყოდი და აი უცებ ერთი კადრის მომენტი არის, მაგრამ ხანდახან ჭირდება, რომ აი მართლა მთელი მონაკვეთი და მთელ ისტორიას ვისმენ, სალომე ყველაფერს ჩაწერს უკვე მზადარი და აი მე ბოლომდე ვაბნები, რომ აი ჯერ არა მოიცადე, უნდა ვიყოთ ცოტა ხანი კიდევ, იმიტომ რომ აი მჭირდება ეს ფოტო არ მაქვს ჯერ და ამიტომ ხო რაღაც ესე მუშაობთ. სალომე, თქვენ ნახეთ ძალიან ბევრი ოჯახი, ესაუბრეთ ბევრ ქალს. რა შვებიან, როგორ ცხოვრობენ დღეს ისინი, როგორ დააღწიეს თავი ამ ომის ტრამვას თუ შეგიძლიათ რომ გაგვიზიაროთ და რითი არიან ძირითადად დაკავებული ყოველდღიურ ცხოვრებაში? მადლობა ნინი ამ კითხვისთვის. მართლა ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის მენახა, ანუ ამ 10 წელმა რა გავლენა მოახდინა მათ ცხოვრებაზე, როგორ შეიცვალა მათი ყოფა. რა თქმა უნდა, განსხვავებულად ცხოვრობს თითოეული მათგანი. ზოგიერთმა მოახერხა, რომ ასე თუ ისე გადაელახა, ესე ვთქვათ, ეს ტრამვები და დაეწყო ახალი ცხოვრება. ზოგიერთმა ვერ მოახერხა ჯერ კიდევ ეს და მე ვფიქრობ, რომ მოყოლა ამ ამბების ვინც მიიღო ეს გადაწყვეტილება, რომ ჩვენთვის მოეყოლა და ეთანამშრომლა ამ წიგნზე მუშაობისას, მათთვისაც შეიძლება აღმოჩნდეს ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ თუ არ თქვი, თუ არ მოყევი, შეიძლება ვერასოდეს თავი ვერ დააღწიო ამბავს, რომელიც ამძიმებს შენს ცხოვრებას. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ისეთ მათთვის ზოგიერთი მათგანისთვის შეიძლება რაღაც ამ ჩაკეტილი წრის გარღვევა იყოს. რაც შეეხება იმას, თუ როგორ ცხოვრობენ, ზოგიერთი სასოფლო-სამეურნეო საქმიანობით არის დაკავებული, ვინც სოფლებში ცხოვრობს, ვინც კომპაქტურ ჩასახლებებში ცხოვრობს, მათ უფრო უჭირთ, იმიტომ რომ არ აქვთ იმის შესაძლებლობა, რომ დაკავდნენ ისევ თუნდაც იმ სასოფლო-სამეურნეო საქმიანობით, რითაც იყვნენ დაკავებული თავიანთ სოფელში ცხოვრებისთვის. განსხვავებულია ეს ისტორიები, იმიტომ რომ ჩვენი რესპონდენტებიც არიან განსხვავებულნი და მათი ასაკი და გამოცდილებაც არის განსხვავებული. ასაკი მერყეობს სადღაც 19 წლიდან 90 წლამდე ჩვენი რესპონდენტების, იმიტომ რომ გვინდოდა რომ განსხვავებული გამოცდილება, განსხვავებული მოგონებები და განსხვავებული ხედვა გვეჩვენებინა ამ საკითხთან დაკავშირებით. სალომე, შენ ხარ მწერალი და ამასთანავე ხარ პროფესიით ჟურნალისტი. როგორც ამ წიგნის თანაავტორი, როგორ უყურებ საკუთარ თავს, რა როლში? მწერლის როლში უყურებ უფრო თუ უფრო ჟურნალისტის? იმიტომ როგორც წეგან თქვი, უბრალოდ ამბები შეაგროვე და ისინი პირველ პირში ყვებიან მაშინ წიგნშიც ამ ამბავს, ხო? ვინ ხარ? მწერალი თუ ჟურნალისტი ამ შემთხვევაში? იცი რა დათო, სადღაც ალბათ შუაში მაგვარს შორის იმდენი ხანია ჟურნალისტად არ მიმუშავია. ალბათ მას შემდეგ რაც უნივერსიტეტი დავამთავრე, იმიტომ რომ შემდეგ უკვე საზოგადოებასთან ურთიერთობის სფეროში გადავინაცვლე, რომ ძალიან მიჭირს ჩემი თავის აღქმა ჟურნალისტად. ამ პროექტთან დაკავშირებით ცალსახად მწერლად აღქმაც მიჭირს ზუსტად იმ მიზეზით, რაზეც უკვე გესაუბრეთ. თუმცა, რა თქმა უნდა, დაკვირვებული თვალი მეც მიპოვის აუცილებლად ამ ტექსტების უკან. ანუ ხელწერაც ეთყობა ამ ისტორიებს. მოდით ეგ თქვენ შეაფასეთ, როცა წაიკითხავთ. ჩვენ მაყურებელს აუცილებლად უნდა უთხრათ, რომ მაისში თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალზე წიგნი წარმოდგენილი იქნება ორენოვანი სახით, ეს იქნება ქართული და ინგლისური თარგმანი, რომ საერთაშორისო აუდიტორიისთვისაც გასაგები გახდეს და დინას ვკითხავ, თქვენ როგორც ფოტოხელოვანი, რომელიც ბევრ სხვადასხვა გამოფენებზე ქალაქებში დადიხართ, რა ბედიელის ამ წიგნს საზღვარგარეთ, რას აპირებთ, რას გეგმავთ და სად ხედავთ ქართველი ქალების ისტორიებს ომის დროინდელს? მე ვხედავ მათ ყველგან. ანუ ძალიან მარტივად რო ვთქვა, ანუ მე ჩემი მხრივ ყოველ შემთხვევაში გავაგზავნე ყველა ფესტივალზე, სადაც კი შევძლებ ამის გაგზავნას და ასევე ძალიან მინდა რომ აუცილებლად აღვნიშნო დიდი მადლობა მინდა გადავხადო წიგნები ბათუმს, იმიტომ რომ ეს არის პირველი ფოტოწიგნი ზოგადად. დიახ, ანუ ეს არის მოქმედი ფოტოგრაფის და მოქმედი ავტორის და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ზოგადად ქართველი გამომცემლები რატომაც არ ბეჭდავენ ფოტოწიგნებს, იმიტომ რომ აი ფოტოგრაფებს ჩვენ ყოველთვის გვაქვს იმის პრობლემა, რომ
ვეძებთ გამომცემელს, ანუ ვინ დაბეჭდავს და არასდროს არ არის ეს ქართველი გამომცემელი და თქვენ თქვენთან აკეთებთ ხოლმე, მე როგორც ვიცი და მახსოვს ფოტოწიგნებს ხელნაკეთ ფოტო. კი, მე ვაკეთებ ზოგადად მე თვითონ ფოტოწიგნებს, რადგან ვერასდროს ვერ პოულობ გამომცემელს და ამიტომ კიდევ ერთხელ მადლობა წიგნებათმშ, რომ ანუ ამ ექსპერიმენტზე წამოვიდნენ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წამოწყება და ჩემი აზრით რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა უნდა გაიგოს და წაიკითხოს და ნახოს ეს ისტორიები, რომლებიც თქვენ შეაგროვეთ. დიდი მადლობა დინა, დიდი მადლობა სალომე. მე წარმატებას გისურვებ თქვენს და თქვენს წიგნს, რა თქმა უნდა. შევხვდებით მომდევნო პარასკევს. მადლობა ძალიან საინტერესო რუბრიკისათვის, საინტერესო სტუმრებთან ერთად ველოდებით შიროუს, რა თქმა უნდა, ორივე ენაზე და რა თქმა უნდა, გვექნება შესაძლებლობა, რომ შემდეგ უკვე მისი გავრცელების, გამოხმაურების და ამ ისტორიების შესახებ კიდევ უფრო მეტი მოუყვეს ჩვენს მაყურებლებს და არა მხოლოდ წიგნის დროში. ეს ნინია გორგილაძის და დათო ნინია ბაჭარაშვილის და დათო გორგილაძის რუბრიკა იყო. შემდეგ პარასკევს საინტერესო თემებით კიდევ ერთხელ დაგვიბრუნდებიან. კი რეკლამის შემდეგ სხვა სტუმრებს წარმოგიდგენთ. თუ თქვენ უკვე დაიწყეთ მზადება საზაფხულო ტურისტული სეზონისათვის, ამისთვის კი შესაბამისი თანხები ჯერ არ გაქვთ. ტურისტული კომპანია OK Travel მსოფლიოს მასშტაბით ტურის განვადებით შეძენასთან ერთად სამოგზაურო ხარჯების დასაფინანსებელი თანხების მოძიებაშიც დაგეხმარებათ. რით არის გამორჩეული ეს შეთავაზება და კიდევ რა წამახალისებელ აქციებს გვთავაზობს კომპანია, ვნახოთ ანუკა ჭოხაძის სიუჟეტი. ახლოვდება ტურისტული სეზონი და დარწმუნებული ვარ, ბევრი თქვენგანი უკვე ფიქრობს იმაზე, თუ სად დაისვენოს. ამ შემთხვევაში გამონაკლისები არ ჩვენ არ ყოფილვართ, სწორედ ამიტომ ვეწვიეთ ტურისტულ სააგენტო OK Travels, რომელსაც ჩვენთვის დარწმუნებული ვარ საინტერესო შემოთავაზება აქვს. ეგვიპტე, თურქეთი და საბერძნეთი ეს ის მიმართულებებია, რომელზეც მოთხოვნა ცხელი ზაფხულის მოახლოებასთან ერთად იზრდება. OK Travel საზღვაო კურორტებთან ერთად სხვა ტურებსაც გვთავაზობს, რასაც წამახალისებელი აქციებიც ემატება. ტურისტული კომპანია OK Travel საკუთარ მომხმარებლებს მუდმივად წამახალისებელ აქციებს თავაზობს. აქციები მდგომარეობს შემდგომში, რომ გვაქვს ფასდაკლება სტუდენტებზე, ასევე ჯგუფურ ტურებზე, წამახალისებელი საჩუქრები ჩვენთან ტურის შეძენის შემთხვევაში. ასევე ხაზგასმით მინდა აღვნიშნო უპრეცედენტო აქცია ცხელსეზონთან დაკავშირებით. ადამიანებს, რომელსაც აქვთ მოგზაურობის სურვილი, მაგრამ ფინანსები არ გააჩნიათ ამისთვის, OK Travel თავაზობს, სახლიდან გაუსვლელად მოგმართონ, გაიგონ მათ თავიანთი საკრედიტო ლიმიტის რაოდენობის შესახებ, დაგეგმონ სასურველი ტური მსოფლიოს ნებისმიერი მიმართულებით, შეიძინონ განვადებით და მიიღონ თანხა ხელზე სამოგზაურო ხარჯების დასაფინანსებლად. ვიზა ლიბერალიზაციამ ევროპის მიმართულებებზე მოთხოვნა განსაკუთრებით გაზარდა. კომპანიისთვის მნიშვნელოვანია ქვეყანაში როგორც გამყვანი, ისე შემომყვანი ტურიზმის განვითარება. შესაბამისად, ამ საკითხზე მუდმივი მუშაობა მიმდინარეობს. ვიზა ლიბერალიზაციის შედეგად მომხმარებელთა მომართვიანობა ტურისტულ პაკეტებზე საკმაოდ გაიზარდა, იქიდან გამომდინარე, რომ საზღვრები ქვეყნის ევროპის მიმართულებით გაიხსნა და გამარტივდა მოგზაურობა. მოთხოვნა გაიზარდა არა მხოლოდ გამყვან ტურებზე, არამედ შემოყვან ტურებზე, სწორედ ამიტომ OK Travel-მა დაიწყო შემოყვანი ტურები საქართველოს მთელი მასშტაბით. ჩვენი გუნდი მუდმივად ატარებს კვლევებს ბაზარზე და მიუხედავად დიდი კონკურენციისა, წამყვანი ათეული კომპანიის რიგში შევდივართ მუდმივად, რაც ძალიან გვახარებს. ეს ყველაფერი დამსახურება არის ჩვენი ერთგული მომხმარებლების, რომელთა რიცხვიც მუდმივად იზრდება და მოტივირებული ენერგიული სამუშაო გუნდი. OK Travel ქართულ ბაზარს თავის მომსახურებას 2 წელიას თავაზობს, რაც შეეხება სამომავლო გეგმებს. კომპანია ამ ეტაპზე ემზადება ზაფხულის სეზონისთვის. სამზადისი ნამდვილად განსაკუთრებულია, რაც თავის მხრივ კიდევ უფრო მეტ სიახლესა და წამახალისებელ აქციებს მოიცავს. განსაკუთრებულ სამზადისზე და შენ შემთხვევაში უპრეცედენტო აქციებზეც სასაუბრო ანუკა ჯოხაძემ სიუჟეტიდან დაგვიტოვა ჩვენ სტუმრებთან. ვასპინძლობთ ოთარ კაჭკაჭიშვილს, იგი ტურისტული კომპანია კაჭკაჭაშვილს მემობატია ბატონ ოთარ, ტურისტული კომპანია OK Travel-ის დამფუძნებელი დირექტორი, იგი მართველი პარტნიორი გახლავთ აღნიშნული კომპანიისა და ჩვენთან ერთად ასევე არის სალომე ხოშაბაევი, იგი ტურისტული კომპანია OK Travel-ის საოპერაციო განყოფილების ხელმძღვანელია. ბატონ ოთარ, სალომე, დილამშვიდობის. იხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. ფაქტია რომ აქცენტს შიდა ტურიზმზე აკეთებთ და გარკვეულწილად ეს ამ აქციის უპრეცედენტულობაც ამ მიმართულებასაც
არა მხოლოდ ამ მიმართულებასაც უკავშირდება. Ცოტა მეტი თუ შეიძლება ბატონო თან ამ თემაზე. დიახ, მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, მინდა მადლობა გადაგიხადოთ ამ ფორმატის არსებობისათვის საქმიანი დილის. მადლობა თქვენ უბრძანებისთვის. ოკეი გრუპში შემავალ სხვადასხვა კომპანიებს საშუალება მოგვეცა არაერთხელ ყოფილიყავით თქვენი სტუმრები და ჩვენი პროდუქტების შესახებ მიგვეწოდებინა ინფორმაცია საზოგადოებისათვის, რამაც საკმაოდ კიდევ ერთხელ გაზარდა ჩვენი ცნობადობა და დიდი მადლობა მინდა ამისათვის მიხადოთ. ერთ-ერთი წარმატებული პროექტი ჩვენ ჯგუფში გახლავთ ტურისტული კომპანია ოკეი ტრეველი, რომელიც ერთი წელი დაახლოებით მოვანდომეთ კვლევას, ვიდრე ის გაიხსნებოდა. შესაბამისად დავამტვით ვიზუალური ლიბერალიზაციის გახსნის ეტაპს, როდესაც მასიურად მოლოდინი ჰქონდა და ასეც აღმოჩნდა, რომ ქართველი მოსახლეობა მასიურად დაიწყებდა მოგზაურობას საზღვარგარეთ. მან შეგვიწყო ხელი, რომ ქართველ ადამიანებთან ერთად ჩვენს გვემოგზაურა იმ ტურისტული პაკეტებით გვესარგებლა, რითიც ჩვენი კლიენტები სარგებლობენ ამა თუ იმ ქვეყანაში. შესაბამისად დავაკვირდით იმ ქვეყნების გამოცდილებებს, თუ თავიანთ ქვეყანაში რისი პოპულარიზაციას აკეთებენ, რას როგორ აწვდიან მომხმარებელს, რა სუსტი მხარეებია დაუშვათ იქაც არის ხო რაღაც სრულფასოვანი კვლევა ჩატარდა ხო ბატონო დიახ რა თქმა უნდა ანუ ჩვენ თვითონ ყველა დამფუძნებლები და მომუშავე პერსონალი საერთოდ პერიოდულად მოახერხეთ ეს მთელი წლის განმავლობაში შესაბამისად გავემზადეთ იმისათვის რომ შეამყვანი ტურიზმი დაგვეწყო როგორც ამას არაერთი ექსპერტი და მკვლევარი უწოდებს ჩვენი ქვეყნისთვის ეს ნავთობთან გათანაბრებული პროექტია ჩვენი ქვეყნისთვის იტალიის ელჩი მოგვემართა მაგალითში ახლა ბარტოლი რომელიც პირდაპირ თქვა რომ ეს არის საქართველოს ნავთობი და მეც ვეთანხმები იმიტომ რომ ასეთ პატარა და ლამაზ ქვეყანაში ამდენი ტურისტული შესაძლებლობის წერტილის ქონა არც დიდი ფუფუნება სხვა ისეთი როგორც ჩვენ ქვეყანას გააჩნია, ამიტომ ჩვენ ყველანი უნდა შევძლოთ რომ მაქსიმალურად დახვეწილი პროდუქტი წარუადგინოთ ჩვენი მომხმარებლების წინაშე, უცხოელი მომხმარებლების წინაშე და ამისათვის დავიწყეთ ბატონო რა კითხვა მაქვს მეტად ხან ჩვენთან ერთად ხართ ამ სტუდიაში არ უშვებ შანს ხელიდან რომ ვკითხო მით უმეტეს დამფუძნებლის რანგში მყოფ ადამიანს მართველი პარტნიორის და დირექტორის თვითონ კომპანიაზე მეტი რომ მომიყვეთ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ის არ არის ერთადერთი საკმაოდ დიდი კონკურენციაა ბაზარზე და მე მაინტერესებს ის კონკურენტული უპირატესობები ამ კვლევის პარტნიორებმა ერთად თქვენი გუნდიდან გამომდინარე აღმასრულებიდან რა გამოარჩევს OK Travels სხვა კომპანიებისგან კიდევ ერთხელ გავუმეორდებით და ვიტყვი ისევე როგორც ჩვენი სხვა პროდუქტები არ არის არასოდეს დაწყებული რაღაც ფულის ჩადებით ან ფინანსური ინვესტიციით. ის აუცილებლად იწყება საქმის ანუ ინტელექტუალური სწორი დაგეგმარებით და რასაც მე ვფიქრობ რომ ყოველ დავწმუნდი არაერთხელ რომ არ ჭირდება საქმის დაწყებას არ ჭირდება ფული, საქმის დაწყებას ჭირდება გონიერი ადამიანები და შესაბამისი მით უმეტეს თანამედროვე ტექნოლოგიების გათვალისწინებით ეს ძალიან ადვილია. ჩვენ ყოველთვის ვფიქრობთ რომ ვაკვირდებით კონკურენტებს და ვცდილობთ რომ მათგან გამორჩეული რაღაც განსხვავებული სერვისი შევთავაზოთ. ძალიან დაფიქსირდა შემთხვევა ხშირად როცა ქართული მომხმარებელი ტურისტული სეზონის დროს მოგზაურდა საზღვარგარეთ და არ გააჩნდათ მათთვის სახსრები და ქართულ ბაზარზე ყველა საფინანსო ორგანიზაციები მხოლოდ უფინანსებდნენ ტურის ღირებულებას, რაც ის იყო რითიც უნდა წასულიყო ადამიანი, მაგრამ არავინ არ ფიქრობდა იმაზე, რომ დავუშვათ მათ ჯიბის ფული ესაჭიროებოდათ, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ საფინანსო ორგანიზაციასთან შეთანხმება გავუკეთებინა, რომ აღარ დაჭირდეს ადამიანს კიდევ ერთხელ მტკიცება იმის, რომ რისთვის ესაჭიროება ფული ამ ტურ პაკეტში მის ღირებულებაში შედის სამოგზაურო თანხაც, ამიტომ აღარ ჭირდება ჩვენთან ერთ იმაში სივრცეში, როდესაც მოდის ადამიანი დაახლოებით 15 წუთში სრულდება ის, რომ მან შეიძინა ტურისტული პაკეტი, ასევე დაუფინანსდა სამოგზაურო ხარჯი, რაც მას ჭირდება, ამიტომ და გვაქვს ასევე შეთანხმება, რომ გადახდას იწყებს ეს ადამიანი 3-4 თვის შემდეგ, ანუ ეს ტურისტული პერიოდის გასვლის შემდეგ, ვიცით რომ პასიური პერიოდია შემოსავლები ხშირად იკლებს ადამიანებს, ამიტომ ეს ძალიან მოქნილი პროდუქტი შეთავაზეთ თან ერთი ფანჯრის პრინციპით, ანუ ჩვენთან ამის გარდა კიდე წამახალისებელი აქციები თუ ეს აქციებში შემავალი ამბებია, რასაც ახლა თქვენ ყვებით? ერთ-ერთი სერვისი. დიახ, რაც შეეხება წამახალისებელი აქციები. მაგაზე სალომესთან მოგხსნით, ბოლომდე არ მოყვეთ მოთმეთან. კი ბატონო, ასევე გვაქვს სხვა ორგანიზაციებთან თანამშრომლობთ, წამყვან ორგანიზაციებთან, რომელთაც ვცდილობთ რომ ჩვენი და მათი მომხმარებლების ტრანსფერი მოხდეს, ანუ
ანუ ეს ფუნქცია, ანუ შესაძლებლობა, რომელიც გულისხმობს განმადებით დასვენებას, რეალურად მოქმედებს მხოლოდ საზღვარგარეთის მოგზაურობის შემთხვევაში, თუ შიდა თქვა ტურიზმის შემთხვევაში გაქვთ რაიმე შემთხვევაში მოქმედებს ეს. ჩვენ შიდა ტურიზმის შემთხვევაში ქართველი მომხმარებლები თუ ისარგებლებენ ჩვენი მომსახურებით, ამ შემთხვევაში ისინიც მიიღებენ რადგან ეს საქართველოს მოქალაქეებზე ვრცელდება და ქართულ სალომე, კიდე რა სერვისებთან გვაქვს საქმე და აქციებზეც თუ შეიძლება? მოგესალმებით თქვენ და ასევე მაყურებელსაც. მადლობას გიხდით მოწვევისთვის. რაც შეეხება ჩვენ სერვისებს, ანუ მაგალითად საზღვარგარეთ მოგზაურთათვის, ვისაც აქვს სურვილი საზღვარგარეთ წავიდნენ, ჩვენ ვთავაზობთ როგორც ავიაბილეთების, ასე სასტუმროს დაჯავშნას ნებისმიერი მიმართულებით, ასევე ვუზრუნველყოფთ ტრანსფერს, როგორც ჯგუფურს, ასევე ინდივიდუალურს და ქალაქებს შორის გადაადგილებას, მაგალითად ავტობუსით, მატარებლით, თუნდაც შიდა ფრენები. გარდა ამისა, ჩვენთან შეუძლია მომხმარებელს შეიძინოს სამოგზაურო დაზღვევა და ვთავაზობთ ძალიან საინტერესო და ინფორმაციულად დატვირთულ საექსკურსიო ტურებს. დროს შემოვა ოფისში ადამიანი, რომელსაც არ აქვს ჯერ იმდენი ფული, იმ წუთას რამდენ სჭირდება მოგზაურობისათვის, ისე გამოვა ამ კონკრეტული ოფისიდან, რომ მას ექნება ბილეთი, სასტუმრო, დაზღვევა, ყველა ის დოკუმენტი, რომელიც სჭირდება უბიზო მიმოსვლის შემთხვევაში, მათ შორის დასავლულის იქნება ზემოდან. კი ბატონო. რაც შეეხება ისეთ ტურებს, რომელიც პირიქით შემომყვან ტურისტებს გულისხმობს, ამ შემთხვევაში თქვენი მომსახურება როგორ ხდება? ოფისები თქვენ გაქვთ საქართველოს ფარგლებს გარეთაც, ინტერნეტით ხდება კომუნიკაციის დამყარება თუ აი რა ფორმით? ანუ ამ ეტაპზე ჩვენ რეალურად გადავწყვეტეთ შიდა ტურიზმზე გადასვლაც, გამომდინარე იქედან, რომ ძალიან დიდი მოთხოვნა იყო მომხმარებლისგან, როგორც ჩვენი პარტნიორებისგან საზღვარგარეთ, ასევე შიდა ბაზარზეც. გამომდინარე აქედან რეალურად ურთიერთობა ქართველებთან გვექნება ჩვენი ოფისის მეშვეობით, ხოლო უცხოელ პარტნიორებთან კიდევ, ასე ვთქვათ, ონლაინ რეჟიმში გვექნება ურთიერთობა და შევთავაზებთ ასევე საქართველოს შიგნით უკვე, როგორც სასტუმროს დაჯავშნას, ასევე გადაადგილებასაც. შევთავაზებთ საქართველოს მიმართულებით ავიაბილეთების დაჯავშნას და შეძენასაც. გარდა ამისა, სამოგზაურო დაზღვევა, სხვადასხვა ენაზე მოსაუბრე გიდები. თუ ამ შემთხვევაში რაიმე განსხვავებულ ფორმებზე ფარგლებში შეიძლება რაიმეს იდენტიფიცირება სალომე ისეთი სტრასა. ჩვენი აქციები მდგომარეობს შემდეგში, გვაქვს სტუდენტებზე გათვლილი ფასდაკლებები, ასევე ჯგუფური ტურის შემთხვევაში ჩვენთან მოქმედებს ფასდაკლებების შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ როგორც ინდივიდუალური ტური, ანუ გამომდინარე მომხმარებლის სურვილიდან ავაწყოთ და დავგეგმოთ, ასევე შეგვიძლია შევთავაზოთ სტანდარტული, ასე ვთქვათ, შეკრული ტურპაკეტი, რომლის ფარგლებშიც, ასე ვთქვათ, სტანდარტული თანხა იქნება გადასახადი, ხოლო სტუდენტებზე და კიდევ ერთხელ გამეორდები ჯგუფურ ტურებზეც იქნება ფასდაკლები. ანუ მე მაგალითად თუ ველოდები მაისის თვეში სტუმრებს უცხოეთიდან შემიძლია უბრალოდ სახელები და გვარები ჩაგაწერინოთ, გითხრათ რომ დაინტერესებული არიან საზღვაო კურორტით ან ვთქვათ კახეთის რეგიონში აინტერესებთ ღვინის ვთქვათ ისტორია და ასე შემდეგ და რაღაცა რამდენიმე საათში მექნება მეილზე ინფორმაცია და მექნება უზრუნველყოფილი სრულად მათი მასპინძლობის. დიახ, ანუ თქვენ გვეტყვით მაგალითად რა ინტერესები გააჩნიათ, მაგალითად რისი მონახულება სურთ და ამის მიხედვით, ასევე ხანგრძლივობასაც ამის მიხედვით შევადგენთ მათზე მორგებულ. ბატონო, ფაქტია, რომ 2017-დან და წინა წლებიდან გამომდინარე მონაგარი, ოკეი, გრუპს გულისხმობ, მთლიანობაში საკმაოდ საინტერესოა. წინა წელს ინტერესით და შედეგებით გაქვთ დახურული. ამ წლის აქტივობაზე ვატყობთ, რომ მხოლოდ და მხოლოდ კარგი გაგებით და აგრესიულებთ ბიზნესის სხვადასხვა მიმართულებებს. მე მაინტერესებს ძალიან მოკლედ სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით. ჯგუფის ანგნებავთ ოკეი ტრეველიდან გამომდინარე, თუმცა არ დავმალავ ჯგუფის გეგმებიც მაინტერესებს ძალიან. დიახ, ანუ ჩვენი ბიზნეს ჯგუფის გადაწყვეტილება არის შევქმნათ არაერთი სერვისული ტიპის ბიზნესებზე გვაქვს აღებული აქცენტი, რაც ვფიქრობ, რომ საქართველოში ერთგვარად მეტნაკლებად, ანუ ეს კულტურა მოიკოჭლებს, ასე ვთქვათ. და შესაბამისად ვცდილობთ, რომ მაღალი სტანდარტის სერვისული ტიპის პროდუქტები შევქმნათ. რაც შეეხება ტურისტული კომპანიის გეგმებს, გეგმავთ, რომ მაქსიმალურად გავაფართოვოთ და ძალიან ბევრი პარტნიორი შევიძინოთ საზღვარგარეთ
მაგარეთ, რომლებიც მუდმივ რეჟიმში მოამარაგებს საქართველოს, გესმით რომ ეს ქვეყნისთვის არის და ასევე ჩვენი ბიზნეს ჯგუფისთვის არის ასე ვთქვათ უბადლო პროექტი, რადგანაც უცხოური ფული, უცხოური კაპიტალი ადამიანების მეშვეობით შემოედინება შენ ქვეყანაში და მე ვფიქრობ, რომ ეს ერთგვარი ეროვნული საქმეც არის, როცა აქტიურად ცდილობ ამის გაკეთებას. რა თქმა უნდა, ალბათ სახელმწიფოც ამაში მეტ ძალისხმევას ჩადებს, კიდევ რომ შეუწყოს ხელი ტურისტული კომპანიებს და ასეთი ტიპის სერვისულ ორგანიზაციებს წამახალისებელ იმცეთ ორგანიზაციებს, რომელთაც უწევთ უცხოელ მოქალაქეებთან, ინვესტორებთან ურთიერთობა, რაიმე ტიპის საკანონმდებლო ცვლილებები, როგორც იურისტი, ადვოკატი ამ კუთხით რაღაც ხარვეზებს ხედავ ქართულ კანონმდებლობაში, ქართულ ტურისტულ ოპერატორებთან მიმართებაში, დიახ, არის ხარვეზები. მაგას ცალკე მოგვიწევს ჩვენ საუბარი. დიახ, რადგანაც არათანაბარ მდგომარეობაში ყოფებიან ქართული ტურისტული ოპერატორები სხვა ქვეყნიდან, ესე ვთქვათ, შემოსული და ერთგვარი დიფერენცია არ ხდება და ამიტომ შემთხვევები გვაქვს, როცა ქართული უცხოური ფული გაედინება, ამიტომ უნდა ვუზრუნველყოთ, რომ ქართული ფული ქართულ ოთარ კაჭკაჭაშვილმა კიდევ ერთხელ დაადასტურა. პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი რომელიმე ტურისტული რუბრიკისთვის გამზადებული რესპონდენტია, იგი მიღმა საკუთარი კომპანიის განვითარებისა საუბრობს გარკვეულ ხარვეზებზე, რომელიც მხოლოდ დახვეწ ტურისტულ და ზოგადად ჰოსპიტალიტი ბიზნესს საქართველოში. ამ თემაზე აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს მაია სიდამონიძის და მარიამ ადამიანის მიმართულებით, ისინი ამ რუბრიკაში არიან ძალიან აქტიურად ჩართულები. მანამდე კი მე წარმატებებს ვუსურვებ OK Group-ს, წარმატებები OK Travel-ს. ოთარ კაჭკაჭაშვილი, იგი ტურისტული კომპანია OK Travel-ის დამფუძნებელი და დირექტორი გახლავთ. ჩვენთან ერთად ასევე იყო სალომე მოშაბაევი, იგი OK Travel-ის საოპერაციო განყოფილების ხელმძღვანელია. სულ მოკლე ამინდის პროგნოზი და კიდევ ერთ ძალიან საინტერესო ორგანიზაციაზე და მათ აქტივობაზე, საგანმანათლებლო სააგენტო ILL-ის აქტივობაზე, რომელიც უკავშირდება კონკრეტულ თემას. ყველაფერს მიმოთქვევინებ, დავაანონსებ ხოლმე მოკლე პაუზა და მალე გიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ხვალ ჰოლიდეინის საკონფერენციო დარბაზში საერთაშორისო განათლების გამოფენა იხსნება, რომელიც საზღვარგარეთის ტოპ უნივერსიტეტებში, კოლეჯებში, საზაფხულო სკოლებში მსურველებს ერთ დარბაზში საგანმანათლებლო სააგენტო ILL-ის სრულად უზრუნველყოფას განახორციელებს ინფორმირებით. ამ ინფორმაციას გასცემენ თავად გამოფენის ორგანიზატორები და ის სასწავლებლებიც, რომლებიც ახალგაზრდებს სწავლის შესაძლებლობას აძლევენ. მასპინძლობთ დღეს სწორედ ამ ყველაფრის ორგანიზატორებს ნარგიზა მაქაცარია, საგანმანათლებლო სააგენტო ILL-ის გენერალურ დირექტორს და მერაბ გაბუნიას, ამავე სააგენტოს სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარეს. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ზუსტად ის პერიოდია გაზაფხულის დასაწყისი, როდესაც განსაკუთრებით აქტუალურია კითხვა სტუდენტებისათვის, ახალგაზრდებისათვის, მოსწავლეებისათვის, ყოველთვის მათთვის სწავლის გაგრძელება აქვს დაგეგმილი, ან თუნდაც საზაფხულოდ რაიმე მსგავს აქტივობას გეგმავს, ვისაც შეუძლია რომ გადაწყვეტილება მიიღოს და დაინტერესებულია განსაკუთრებით იმ შემოთავაზებებით, რომელიც არსებობს.
ერთიანად მოუყრით თავს საკონფერენციო დარბაზში ამ ყველაფერს. რას თავაზობთ, ვისთვის არის განკუთვნილი და რა შესაძლებლობას იძლევა ერთ დარბაზში ერთდროულად ამდენი ინფორმაცია? ბატონო, მოგახსენებთ. პირველ რიგში ეს არის უკვე მეათე საერთაშორისო განათლების გამოფენა, რომელსაც ჩვენ საქართველოში ვატარებთ. ჩვენ კომპანია ფუნქციონირებს უკვე 16 წელიწადი არის. ჩვენ ვართ რამდენიმე საერთაშორისო საგანათლო ასოციაციის წევრები, მათ შორის ინგლისური English UK, გერმანული ISF-ის, ამერიკული RTS-ის და ეს საკმაოდ ასე აპრობირებული მეთოდი არის, როდესაც ჩვენ ვიწევთ საქართველოში ამერიკულ, ბრიტანულ და ევროპულ უნივერსიტეტებს, რომლებსაც აქვს საშუალება ჩვენ ქართულ სტუდენტებს, კანდიდატებს და ყველა დაინტერესებულ კანდიდატს, რომ მათ შეხვდნენ ერთ-ერთზე აი ამ გამოფენაზე, მაგიდაზე უშუალოდ გაიარონ ინტერვიუები მათთან, აი ამ უნივერსიტეტების წარმომადგენლებთან, დაუსვან ნებისმიერი შეკითხვა, როგორც დაწყებული მიღების პირობებიდან, ასევე საცხოვრებელი პირობებიდან, სკოლარშიპები. ანუ სწორად თუ გავიგე, 17 მარტს ნებისმიერი ვინც მოვა იელელის ღონისძიებაზე 11-დან 6 საათის, საღამოს 6 საათის ჩათვლით, მათ არამხოლოდ აი ის რაც ხდება თუ ძირითად ასე ვთქვათ, აი ამ ტიპის ღონისძიებებზე რომ გაეცნობიან ბროშურებს, ნახავენ რაღაცა. უშუალოდ აქვს საუბარი იმ უნივერსიტეტების წარმომადგენლებთან, რომელიც აგერმე 16 წელიწადია თქვენ ბროშურებში არის და იზრდება და იზრდება ეს. კი, რა თქმა უნდა, იზრდება და იზრდება ეს გეოგრაფია. არა მარტო უშუალოდ აქვს წარმომადგენლები, უშუალოდ შეუძლიათ გავასაუბრონ, უშუალოდ გააკეთონ შესთავაზონ, მოკლედ გაწააცონ საკუთარი თავი და მიიღონ ინფორმაცია, იმიტომ რომ ყველა ესენი იქნება ამ ამერიკული, ბრიტანული და ევროპული უნივერსიტეტების მიმღები კომისიის ასეთ წარმომადგენლები. ზოგი ხელმძღვანელი, ზოგი მათი უშუალო მენეჯერები, რომლებიც იღებენ უშუალოდ ამ გადაწყვეტილებას სტუდენტების მიღებაზე. რომელი ქვეყნის წარმომადგენლები იქნება, რომელ ქვეყნებზე საუბარი უფრო დეტალურად რო გითხრათ? უფრო დეტალურად მოგახსენებთ, პირველ რიგში ეს არის ამერიკული უნივერსიტეტები, ეს გახლავთ მაგალითად ამერიკული უნივერსიტეტი ნიუ-იორკის დრიუ უნივერსიტეტი, ეს არის კალიფორნიის უნივერსიტეტები, ეს გახლავთ ფლორიდის უნივერსიტეტები, ძალიან ბევრია ეს ჩამონათვალი, რომელიც ჩამოვიდა. ბრიტანულებიდან შემიძლია პირდაპირ ხაზზე გაუსვათ უნივერსიტეტს, როგორც ლონდონ სიტი უნივერსიტეტი ლონდონ, მანჩესტერის უნივერსიტეტი, ისეთი უნივერსიტეტები როგორც არის მაგალითად ისტ ანგლიის უნივერსიტეტი და ასე შემდეგ. ბევრი ესეთი სტერლინგის უნივერსიტეტი, შოტლანდიის ერთ-ერთი ცნობილი უნივერსიტეტი, ჰოლანდიის უნივერსიტეტები იქნება, ჰააგის უნივერსიტეტი, ვიტენბურგის უნივერსიტეტი, ფრანგული უნივერსიტეტი, ბრესტის ბიზნეს სკოლა. ასევე წარმოადგენელი იქნება ესეთი უნივერსიტეტები, როგორც არის დაბალი საფასო სეგმენტი იქნება, ეს არის ბალტიისპირეთის უნივერსიტეტები, არის ლიტვურ-ნორვეგიული უნივერსიტეტი, არის ICM, რომელიც თუმცა შორის არც თუ ცუდი განათლების ხარისხი. ცუდი განათლებით, იმიტომ რომ რეიტინგებში საკმაოდ განსაკუთრებით კომპიუტერულ მეცნიერებებში, პროგრამულ უზრუნველყოფაში, ინჟინერია, კომპიუტერული, აქ საკმაოდ წარმატებებია და როცა თუ შევხედავთ ფასიდან გამომდინარე, ეს საკმაოდ კონკურენტულია და სერიოზული მიმართულებებია. ხოლო ეს შესაძლებლობა თუ არსებობს განსაკუთრებული შემთხვევები, როდესაც ფასი არ განსაზღვრავს ამ შემთხვევაში სწავლის მიღების შესაძლებლობას. აი მაგას ხაზი მინდა გაუსვა. აქ იქნება აგრეთვე London School of Economics and Politics წარმომადგენელი. ჩამოვა. LS-ის წარმომადგენელი იჯდება იქ, რომლის foundation-ის მიღებაზე პირდაპირ გადაწყვეტილებას მიიღებს. ეს არის სოფლიოში სამეულში შემავალი უნივერსიტეტი, რომელიც სხვათა შორის ჩემს ქალიშვილს აქვს დამთავრებული და ჩვენ კარგი ურთიერთობა გვაქვს ამ უნივერსიტეტთან დაკავშირებით და ყველა, ვისაც სერიოზული ამბიცია აქვს, რომ აი ესეთ სერიოზულ უნივერსიტეტში მოხვდეს, როგორც LSE არის, მათ ყველას ვთავაზობ, მოგძანდენ და აქვს მაღალი GPA და სერიოზული ის უნდა გადაწყვეტილება მიიღონ, მისი წარმომადგენელი იქნება დაესწრება აი ამ ღონისძიებას, უკვე მე-13 ჩამოდის საქართველოში. ეს წარმომადგენელი ძალიან კარგი ბავშვებს ასე ვამზადებთ და უგზავნით მათ და ჩვენი ბავშვები საკმაოდ სერიოზულად სწავლობენ აი ამ პირველ სამი. ის არ არჩევს, ის გადის გასაუბრებას. ის გადის გასაუბრებას. შეჩება ჩვენ გახდება ხოლმე ეს არა, მაგრამ გასაუბრებას მაინც გადის აუცილებლად. შემდეგ კიდე არსებობს ბევრი გასაუბრების მომენტები, მაგრამ პირველი აქ გადაწყვეტილება აქ მიიღება. და პირველ სამას კიდე ბოდიში გავამატებ, აქ არ იქნება საზაფხულო სკოლები. პრესტიჟული საზაფხულო სკოლები, ესეთები როგორც არის, მაგალითად academic summer school-ები, როცა არა მარტო ინგლისური სწავლა არის საზაფხულო სკოლაში, არამედ საგნებიც არის. არჩევით, როცა შეგვიძლია აირჩიო მაგათ ბიზნესის მიმართულება, art and design-ის მიმართულება, სამედიცინო მიმართულება, საინჟინრო მიმართულება, რაც სურს მაგალითად მე-11 მე-10 კლასს, თუ უფრო კეთილად გაარკვევს თავის მომავალ სპეციალობაში და იმ საგნებში, რომელსაც საზოგადოებრივ მე ისწავლის. მადლობა ბატონო, ქალბატონ ნარგიზა მაკაცარიასთან ვინაცვლებთ, იგი საგანმანათლებლო სააგენტო ელელის გენერალური დირექტორია.
მე სულ მინდა რომ აი კიდევ ერთხელ რაღაცა მოდელირება გავაკეთო, ვიდრე ადამიანები ხვალ ჰოლდეინში მოვლენ და მიეცემათ ამის საშუალება რა ტიპის განათლების, რა ტიპის ხარისხის განათლებასთან, ანუ არჩევანის თავისუფლება მაინტერესებს. აღნიშნა გარკვეულწილად უკვე ბატონ მომერაბმა ამპლიტუდა გამომდინარე სასწავლო დაწესებულებების სხვადასხვა გეოგრაფიიდან და იგივე რეიტინგებიდან გამომდინარე, მაგრამ როგორც ვთქვი, არჩევანი ძალიან დიდია. რა ტიპის განათლებას იღებენ საბოლოო ჯამში და წლების განმავლობაში შედეგებზე ქალბატონ არგიძე თუ შეიძლება. ძალიან დიდი შედეგები გვაქვს. ჩვენ როგორც მე აღნიშნავთ 16 წელია ბაზარზე ვართ, მაგრამ მე უფრო 1998 წლიდან დავიწყე ეს საქმიანობა, რადგანაც ჩემი შვილები წავიყვანე პირველად დიდ ბრიტანეთში და მერე ჩემი მეგობრების ყველა შვილები და დიდ ბრიტანეთში და აღმოვაჩინე, რომ ეს იყო რაღაც ძალიან საინტერესო და ძალიან სასარგებლო ახალგაზრდისათვის და ამიტომ ვინც იმ მომენტში მე მაშინ 12 სტუდენტი მყავდა მოსწავლე ჩემთან ერთად თითქმის ყველა საზღვარგარეთ დაამთავრა უნივერსიტეტები. შედეგები არის უზარმაზარი ჩვენი შვილებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ჩვენ გადავწყვიტეთ უკვე 1998 წელს რომ ჩვენი შვილებისთვისაც მიგვეცა ეს განათლება საზღვარგარეთ. ეს არის დამოუკიდებლობა. ეს არის შენი თავის მოტივირება, ამბიცია, როცა უყურებ საზღვარგარეთ ახალგაზრდებს, როგორ არიან ისინი მოტივირებული, როგორ არიან ისინი განწყობილი, რომ მიიღონ კარგი განათლება, მით უმეტეს როცა ჩვენთან განათლების დონე არ გვიწყინოს ჩვენმა საგანათლებო ხელმძღვანელობამ, მაგრამ არ არის ისეთ მაღალ დონეზე, როგორც იქ არის. და რეიტინგებში მაგრამ უბრალოდ რაშია საქმე? ჩვენ როცა მოდიან ჩვენთან ოფისში, ჩვენ თვითონ ვიცით უკვე, რომ მოდის ახალგაზრდა, იმას რა შეუძლია მომავალში, მშობლებს თავაზობთ იმ განათლებას, რომელიც მას შეუძლია, რომ გააგრძელოს საზღვარგარეთ. როგორ არის, იცით? აი, მოდის სტუდენტი, ხო იცით, სკოლაშიც როგორ არის დიფერენცირებული, ესე იგი, კარგი მოსწავლე, საშუალო მოსწავლე და როცა მშობელს აქვს ფინანსები და აქ შულს უნდა რომ შულს მისცეს განათლება. ჩემი ინტერესი ქალბატონ არგიძე არის ის წეგან ბატონ მერაბისგან გამოვიჭი. ეს არ არის მარტო უმაღლესი განათლება. არა, ეს არის სასკოლო განათლება. ზაფხულის სკოლის გარდა, რომლის თქვა მერაბმა მოასწრო, აქ არის კიდე საუბარი სკოლების სპეციალურ კურსებზე. ეს არის მე-9 კლასელები, როცა გადადიან სასწავლებლად. ფაქტიურად ემზადებიან. ემზადებიან. დიახ, ჩემი შვილი მაგალითად კემბრიჯის კოლეჯში გაიარა, ზუსტად 2 წელი სწავლობდა კემბრიჯის კოლეჯში, მოიგო 15000 ფუნტი, ეს იყო 2000 წელს და მე მაგრამ ეს იყო მინიმალური თანხა, რა თქმა უნდა, მაგრამ იყო ეს მოტივაციის ძალიან კარგი მაგალითი. ამის მერე იქ როცა დიან სწავლას და მე-11-მე-12 კლასი, როგორც მოგეხსენება დიდ ბრიტანეთში მაქსიმალურად მაინც ჩვენ ბაზარზე მოთხოვნა არის დიდ ბრიტანეთზე, იყო განსაკუთრებით ჯობნის მოთხოვნით ქალბატონი. იცით, ვერ გეტყვით, ამერიკას ცოტა მშობლები თავს იკავებენ, რადგანაც შორს არის. და როცა მიდის დიდ ბრიტანეთში 4 საათია, ხო იცით, ხა პირდაპირ ფრენა და მშობლებისთვისაც უფრო ადვილია, თავისუფლად ჩადიან ლონდონში, თავისუფლად აქ შვილებთან ურთიერთობა, ჩამოდიან არდადაგებზე ჩვენი შვილები ყველა და მთავარი მე რაც მინდა რომ ვთქვა რომ ჩვენ აქ ამ მომენტში არაბარებენ გამოცდებს. ეს არის გამსაზღვრელი. საქართველოში 4-5 გამოცდა ჩააბაროს უნივერსიტეტში რომ მოხდეს. აქ რომ მოხდეს უნივერსიტეტში სტუდენტი, მისთვის აუცილებელია მას ჰქონდეს სკოლის კარგი ატესტატი, რომელიც GPA, რომელსაც სკოლაში არის თვლიან, მაგრამ 3.5 და რა თქმა უნდა, ვინც ბაკალავრიატს ამთავრებს და მაგისტრატურაზე მიდის, მას აუცილებლად უნდა გქონდეს რაღაცა 3.5 ისე 4, 3 და მაინც უნდა იწყებოდეს, მაგრამ არის ისეთი სეგმენტები, სადაც ჩვენი ბაკალავრიატის სტუდენტები არ არიან მოტივირებული, როცა პირველ-მეორე კურსზე არიან, მაგრამ როცა უკვე ბოლო კურსებზე ხვდებიან, რომ მათ ნიშნები აუცილებლად ჭირდებათ. ამიტომ IELTS-ი და ნიშნები. მე მინდოდა გამემახვილებია ყურადღება ჩვენს ინგლისური ცენტრზე, რომელიც მოქმედებს 2005 წლიდან, იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ, რომ სტუდენტი რომელიც ჩვენთან მოდის, მას არ აქვს საკმარისი ინგლისური ენის დონე. გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ პარალელურად გქონოდა ინგლისური ენის ცენტრი და მოვიზიდეთ ძალიან განათლებული და ძალიან პროფესიონალი მასწავლებლები. ამის გარდა ჩვენ გადავამზადეთ ეს მასწავლებლები სულ ყველამ ჩააბარა გამოცდები, ის გამოცდები, რომელსაც სტუდენტები აბარებენ და ჩვენ მოვემზადეთ ამისათვის ყველა ვინც მოდის ჩვენთან პირველ რიგში ჩვენ უტარებთ ტესტირებას. ჩვენ აქედან გამოგვაქვს უკვე დასკვნა რა დონე აქვს მას ინგლისურში და ამის მერე ჩვენ
ვიწყებთ ინტენსიურ მომზადებას. რადგანაც 2005 წლიდან ჩვენ და ამასთან ერთად მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენთან 7 წლიდან მოყავთ შვილები, ისინი აბარებენ კემბრიჯის ყველა გამოცდას და კემბრიჯის English Center, რომელიც არის დიდ ბრიტანეთში, ყველა სოფლიოში ინგლისური ცენტრის გამოცდების გამსწორებელი, მან ჩვენ მოგვანიჭა ინგლისური ენის მოსამზადებელი ცენტრის წოდება 2015 წელს და ჩვენ ვართ წარმატებულები, რადგანაც წელიწადში 100 Cambridge English-ის დამადასტურებელია. სრულად არის ვალიდაციაში Cambridge-ის მე მინდა კიდევ ერთ საკითხი და ერთი კიდე მინდა დამატო, იმიტომ რომ ჩვენ მონაწილეობთ ეს არის ბრიტანეთის საბჭო, რომელიც ყველა British Council, რომელიც ამ გამოცდებს ყველაფერს აქ აწყობს და ორგანიზებას უკეთებს და მათ მიერ Advantage პროგრამა არის, რომელიც ძალიან ცნობილი პროგრამა და მისი ოქროს დონის ფლობელები კიდევ. და ამით ჩვენ ძალიან ვამაყობთ და მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენი სტუდენტები არიან ძალიან წარმატებული ინგლისურ ენაში. ძალიან მოკლე პასუხით მინდა ვიკითხო, ყველა ამ ინფორმაციის შეჯამებისათვის თუ თქვათ დავაი და შაბათს ვერ მოახერხეს ჰოლდეინში მოსვლა, ამ შემთხვევაში რა ხდება? იკარგება თუ არა შანსი, რომ ამ ზაფხულისათვის? აბსოლუტურად არა. ჩვენ ღია ჩვენი ოფისი ყოველ სამუშაო დღეში 11 საათიდან საღამოს 8 საათამდე, ასე რომ ვთქვათ, და ნებისმიერ შეუძლია სპეციალურად არის გაკეთებული, რომ ყველა სამსახურში მოუშვება ადამიანებიც იარონ ჩვენთან. მე და მათ შეუძლიათ მოგმართონ, რასაც ყოველთვის აკეთებს ჩვენი მშობლები და სტუდენტები, გაიარონ ჩვენთან ტესტირება, შემდეგ გასაუბრება, ავარჩიოთ შესაბამისად შევარჩიოთ ქვეყანა და უნივერსიტეტი, რომელიც შეესაბამება ამა თუ იმ კანდიდატს. გამომდინარე მისი აკადემიური მონაცემებიდან, ფინანსური მდგომარეობიდან და აგრეთვე სტიპენდიებიდან. მე ახლა სტიპენდიებზეც მინდა ხაზი გავუსვა, ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა სტიპენდიები, ნაწილობრივი სტიპენდიები, რომელიც მოიცავს 20, 30%, 50%-ების დაფინანსებასაც. სხვადასხვა ქვეყნებში სხვადასხვანაირად არის ეს გამოგდი, დამოკიდებულია კიდევ ხოლმე კანდიდატზე. და ბოლოს მინდა ვთქვა ხვალიდან გამოფენაზე, ასევე. ხვალიდან გამოფენაზე, საერთაშორისო გამოფენაზე ასევე იქნება ორი სტიპენდიაც. ჩვენ ერთ სტიპენდიას ვატარებთ, როგორც ქალბატონი არგიზაბძანა ბრიტანეთის საბჭოსთან ერთად, სტუდენტებისთვის იქნება ორკვირიანი სრულად ვაფინანსებთ ჩვენი იელელი, ჩვენი სააგენტო დააფინანსებს ამას. სტუდენტებს საქართველოში მოქმედ სტუდენტებზე ლაპარაკი არ აქვს, შეიძლება ბაკალავრი იქნება თუ მაგისტრატურა იქნება, მათ შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა ბრიტანეთის საბჭოს მიერ გამოცხადებულ კონკურსში, რომელიც არის ინგლისური ენის კონკურსი და გამარჯვების შემთხვევაში არის 3 პრიზი. ეს არის 2 კვირით დიდ ბრიტანეთში მენეჯმენტის პროფესიულ პროგრამაზე სრულად იქნება დაფინანსებული. ეს არის MLS-ის საერთაშორისო კოლეჯში. მეორე პრიზი არის iPhone-ი და მესამე პრიზი არის ლეპტოპი. ასე რომ ვთქვათ, ვიც გაემართება. პიროს მეაწექით. და რა შეეხება მე რომ ვთქვა, რომ კიდე ჩატარებული კონკურსში პირველი მეორე ადგილი აიღო ჩვენმა სტუდენტებმა იანვარში და ჩვენ ვარ ძალიან ისეთი საერთოდ ამაყები, რომ ჩვენმა სტუდენტებმა აიღეს პირველი და მეორე ადგილი და iPhone 7-ის ფლობელები არიან ჩვენი სკოლის მოსწავლეები. გარდა ამისა, ჩვენ პირადად ლატარის გათამაშების პრინციპით იქნება აგრეთვე ორკვირიანი კურსი, რომელსაც მარტო სწავლას დავაფინანსებთ. ეს არის Embassy English-ის, რომელიც იქნება ან ოქსფორდში, კემბრიჯში, ლონდონში. რომელსაც აირჩევს სტუდენტი. ვაუ, ნახეთ რომ 11 საათიდან საღამოს 6-მდე მიაკითხეთ DLL-ს, ოღონდ ამჯერად ჰოლდეინში, თუ არა და სამუშაო დღეებში ELL-ის სამუშაო ოფისში გელიან. მადლობა ELL-ის მესვეორებს, მასპინძლობდით ნარგიზა მაკაცარიას, ELL-ის გენერალურ დირექტორს და მერაბ გაბუნიას, იგი დამფუძნებლებს მემობატიეთ საგანმანათლებლო სააგენტო ELL-ის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე და დამფუძნებელი. ძალიან დიდი მადლობა. რეკლამას სტუმრებს ვაცილებთ და სულ მალე გიბრუნდებით კიდევ ერთი თემით. ძალიან დიდი მადლობა. ბოლო წლებია მოცვი სულ უფრო პოპულარული ხდება. ბაზარზე წლიდან წლამდე მოცვის მზარდი მოთხოვნის მიუხედავად მისი ფასები ძველებურად მაინც მაღალია. ეს მომხმარებლისთვის ერთი მხრივ პრობლემაა, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოში ლურჯი მოცვის წარმატებულად გახარებასთან დაკავშირებით ბიზნესისთვის ბევრი შესაძლებლობა რჩება, მეორე მხრივ დადებითიც შეიძლება იყოს. მოცვის საერთაშორისო ორგანიზაციის მონაცემებით მოცვის წარმოება მთელ მსოფლიოში იზრდება. ბოლო 20 წელიწადში მოცვის პლანტაციების ფართობები იზრდება, მაგალითად 95 წელს თუ იყო სულ ჯამში 25000 ჰექტარზე გაშენებული 2016 წლისათვის ამ ფართობმა 140000 ჰექტარს მიაღწია. ამ პერიოდში 20-ჯერ გაიზარდა მოცვის წარმოებაც და 2016 წელს ჯამში იყო 655000 ტონა.
IBO-ს თემას კიდევ მეუბრუნდები. იდეაში ტრენდი ვითარდება, ამის განვითარება გრძელდება. მოცვის გაშენებაში სულ უფრო და უფრო მეტი რეგიონი ერთვება. ლიდერი კვლავ შეერთებული შტატებია, ბოლო რამდენიმე წელიწადია მოცვის კულტურის წარმოება სწრაფად იზრდება სამხრეთ ამერიკის ქვეყნებშიც. ბოლო წლებია ასევე იგრძნობა მოცვის წარმოების ძალიან სწრაფი ზრდა იგივე ესპანეთსა და მაროკოში. ასევე აზიაში, სადაც ლიდერი რატო არ მიგვირს ჩინეთი გახდა. ევროპის კონტინენტზე ლიდერი ესპანეთია, სადაც წარმოების მოცულობა 30,000 ტონას აღწევს, მეორე ადგილზე პოლონეთი 16,000 ტონა მოსავლით და საქართველოს ჯერჯერობით მოწინავე რიგებში არ არის, თუმცა ამ ინფორმაციის გათვალისწინებით, რომელიც BMG-ს აქვს, ვერ გახდება თუ პრობლემები ვერ მოვაგვარეთ. ფაქტია, რამდენიმე დღის წინ ჰოლანდიაში მოცვის საერთაშორისო კონფერენცია ჩატარდა, სადაც ერთ-ერთი დასკვნა საქართველოს ეხებოდა და ამ დასკვნის მიხედვით მოცვის ის სახეობა, რაც საქართველოში ირგვება, 4 წელიწადში მოთხოვნადი უბრალოდ აღარ იქნება. რა არის ამის მიზეზი და რა რისკების წინაშე ვართ, ამაზე ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. მას პინძლობთ ვალერი გორგიშვილს, საქართველოს აგრარული გაერთიანების დირექტორს. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. მთელი ეს მონაცემები და შესავალი, რომელზეც გუშინ ძალიან ბევრი ინფორმაციას ვეძებდი, რეალურად არ აღმოჩნდა იმ ინფორმაციის შემცველი, რომელზეც სულ რამდენიმე დღის წინ იყო სწორედ ამ გაერთიანების შეკრებაზე საუბარი, მაგრამ ეს ინფორმაცია არის მნიშვნელოვანი. დასმული კითხვა და საკითხი, რომელიც გიორგიმ აღნიშნა, რატომ ვართ ამ რისკის წინაშე, მით უმეტეს რომ ბოლო წლებია გვესმის, რომ ქართული ლურჯი მოცვი ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს, გაგვაქვს გვიხარია და ბევრი კარგი ამბავი გვესმოდა ამ დროის განმავლობაში. მოგესალმებით, შეეხება ქართულ ლურჯ-მოცვს, მიუხედავად იმისა, რომ აქ არსებობს ჯიშის სიძველეებთან დაკავშირებით რაღაც პრობლემები, მიუხედავად ამისა, ჩვენ გვაქვს გეოგრაფიულად, კლიმატურად ამის საშუალება და ჩვენი ქვეყნის გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე, რომ ჩვენთან მოწეული ნებისმიერი მოცვით, თუნდაც ავიღოთ ველური მოცვი, ან ის ძველი მოდერნიზებული ძველი ჯიშები, რომლებიც დღეს მდგომარეობით საქართველოში შემოტანილი არის და დარგული არის, მაინც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ევროპის ბაზარზე ვიყოთ პირველები და პირველებმა შევიტანოთ ეს პროდუქცია. მოგეხსენოთ ცოტა შორიდან განვარცხოთ ამ თემას, რომ უფრო თვალსაჩინო იყოს თქვენთვისაც და რა თქმა უნდა ჩვენი მაყურებლისთვისაც. მოგეხსენოთ, რომ მოცვი პირველ რიგში ეს ჩრდილოეთ და სამხრეთ ნახევარსფეროებში არის ორი უდიდესი მოთამაშე მოცვის წარმოებულ ქვეყნებში. ეს არის სამხრეთ ნახევარსფეროში, ეს არის ჩილე, ხოლო რაც შეეხება ჩრდილოეთ ნახევარსფეროს, ეს არის შეერთებული შტატები. როდესაც სამხრეთ ნახევარსფეროში აბსოლუტურად ხდება მარაგების მიწურვა და ეგრეთ წოდებული cold storage-ებიდანაც აბსოლუტურად განულებული არის მარაგი, ამ დროს ხდება სამხრეთ ნახევარსფეროდან შეტანა. სამხრეთ ნახევარსფეროდან პირველი შედის, ეს არის მაროკო, ესპანეთი და მაროკო, ესპანეთში მოცვის დამთავრებისთანავე ხდება ავტომატურად შევსება და ეს ხდება საქართველოსთან. მაგრამ ეს იმდენად ცოტა არის ჩვენთან ნაწარმოები პროდუქტი. იმდენად ცოტა არის, რომ საქართველოს თითქმის დაახლოებით 20-30,000 ჰექტარსაც რო გაცდეს საქართველოში მოცვის ნარგავები, მაინც არ ეყოფა აი ამ როგორც გმულის შესავსებად, იმდენად დიდი მოთხოვნა არსებობს სოფლიო ბაზარზე. საქართველოში, ევროპაში, საქართველოს შემდგომ იწყება ბელარუსია, იწყება სერბეთი, იწყება ჰოლანდია, გერმანია და ასევე პოლონეთი. შემდგომ დაახლოებით 3 კვირის შემდგომ მოსდის საქართველოს ეს ქვეყნები დგანან რიგში უკვე მოცვის რეალიზაციის. აქედან გამომდინარე, ის ჯიშები, რაც ჩვენთან არსებობს, დღეის მდგომარეობით არ ქმნის არანაირ პრობლემას, მაგრამ გაისად აუცილებლად დადგება საკითხის ქვეშ, რისკის ქვეშ ის ჯიშები რამდენად მოთხოვნადი იქნება მათი ნაყოფი უკვე სოფლიო ბაზარზე. რა განსხვავება არის ამ შემთხვევაში? რითი ფასდება? ეს არის თქვათ გემოვნური თვისებები, კალორიულობა, სეზონურობა? მოგახსენებთ ჩემო ბატონო, ყველაფერს აქვს თავისი ევოლუცია, თავისი განვითარება, რა თქმა უნდა. ის ჯიშები, რომლებიც არის მაგალითად 57-58 წელში გამოყვანილი ჯიშები, ამათ უკვე გაიარეს თავიანთი მაქსიმალური პოტენციალი. ანუ აღარ აქვს არანაირი რესურსი და რესურსი განისაზღვრება რა? იგივე საკმაოდ გავრცელებული დაავადებების მიმართ გამძლეობა, ვირუსების მიმართ გამძლეობა და ასევე მავნე ორგანიზმების მიმართ გამძლეობა. ძველი ჯიშებს სჭირდება უფრო მეტი პესტიციდების გამოყენება, იმისთვის რომ ფერმერმა მოიწიოს ხარისხიანი პროდუქტი. დღეს მსოფლიო ტენდენცია არის იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტად ორგანული პროდუქტი მიიღოს მოსახლეობამ. ეს საკმაოდ დიდ დისბალანსს ქმნის უკვე აი ამ პროდუქციაში.
მაგრამ კიდევ გავიმეორებ, რომ დღეის მდგომარეობით ეს ჯიშები, რომლებიც საქართველოში არის, არ ქმნის პრობლემას, მაგრამ უახლოეს 5-10 წლის განმავლობაში რეალურად პრობლემის მაგრამ არ შეგვიძლია, როცა ასეთი პოტენციალი არსებობს და არსებობს ასეთი ნიში, სადაც შეგვიძლია რომ საქართველოსდან გატანილი მოცვი რეალურად ბაზარზე იყოს წარმოდგენილი, მაშინ როცა ასეთი მოთხოვნები დგება, ეტაპობრივად დავიწყოთ ჩანაცვლება ენერგების, მით უმეტეს რომ ვამბობთ რომ წელს და მომავალ წელს არ არის ეს პრობლემა, არის 5-10 წლის პერსპექტივაში შესაძლო პრობლემა. მოგახსენებთ, უშუალოდ ჩვენი კომპანიის მოქმედების არეალიდან გამომდინარე, გეტყვით რომ ჩვენ დაახლოებით მე-5 წელი არის რაც ქართულ ბაზარზე დავიწყეთ ოპერირება და ჩვენ ვახორციელებთ იმპორტს ამერიკის შეერთებული შტატებიდან, კერძოდ ერთ-ერთი უდიდესი კომპანია Hartman Flens კომპანიიდან და ასევე საქართველოს ჩვენ შევქმნით ინვიტრო ლაბორატორია, სადაც ვახდენთ ვირუსებისგან თავისუფალი მცენარეების წარმოებას, გამრავლებას. აი ამას რაც შეეხება უშუალოდ აი ამ თანამედროვე და ახალ ჯიშებს, ჩვენ ყოველ კლიენტთან, ვისთანაც ჩვენ ვსაუბრობთ, ვინც არის ჩვენი პოტენციური კლიენტი და ვისაც ჩვენ მივეცეთ ენერგიები, აბსოლუტურად ყველას უხსნით აი ამ მინუსებს და პლუსებს ძვერსა და ახალ ჯიშებს შორის და ჩვენ და სასიხარულოდ მინდა გითხრათ, რომ თითქმის 80% ჩვენი კლიენტებისა ყოველთვის აი ამ სიახლის მიმართ მოთხოვნადი არის და ეს ძალიან კარგი არის, მაგრამ არიან კომპანიები, რომლებიც თქვა ყიდიან იგივე ლურჯ მოწს და უბრალოდ არც იციან რა შეიძლება იყოს სოფლიო ბაზარზე ტენდენცია და მოთხოვნა. კი არის მიმართულება, როდესაც ეს მხოლოდ ფულის მოგების მიზნით ხდება და არა კარგი თემაა, იციან კარგი თემაა, არიან უბრალოდ სხვა ბიზნესიდან მოსულები და აინტერესებთ რომ რა შეიძლება მეტი ენერგია გაყიდონ რა და არა შედეგი რა იქნება რა და ჩვენი ორიენტირი არის აბსოლუტურად სხვა. ჩვენი ორიენტირი არის ქვეყანასთან ერთად ჩვენი განვითარებაც რა და ვალერი ანამახსენა შესავალში ინდუსტრიაში მაინც არის პრობლემები. პრობლემები უმთავრესთან განვითარებასთან დაკავშირებით. რისი იდენტიფიცირება შეგიძლიათ როგორც ამ ინდუსტრიის წარმომადგენელს და პროფესიონალს, რომელიც ხელს უშლის, მე გავიგე თქვენი მთავარი გზავნილი. სულ რომ მთელი საქართველო მოიცვა ლურჯი ოცვით, შეიძლება არც იყოს იმ მოცულობებს, როცა დეფიციტი იქნება მსოფლიო ბაზარზე, წელიწადის სხვადასხვა დროს და დეკადაში. მაგრამ არის ის, რომ ამ ინდუსტრიას, რომელზეც მოთხოვნა არის, აქვს კონკრეტული პრობლემები და ეს პრობლემები უკავშირდება მის განვითარებას. მიღმა განათლებისა რა პრობლემები არის? გარდა განათლებისა, მაგრამ განათლება არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, ყველაზე მთავარი პრობლემა, აი ამ მიმართულებით, სოფლის მეურნეობის უშუალოდ კენკრის და ლურჯი მოცვის მიმართულებით არ არსებობს ბაზისი აგრონომების თვალსაზრისით. არის რამოდენიმე ადამიანი, ვიზეთ დაკონციალებული არის მთელი ქვეყანა, უნდა ითქვას რა. ჩვენც ყავს ჩვენი აგრონომები, რომელსაც პერიოდულად შეერთებულ შტატებში ვამზადებთ და არა მარტო შეერთებულ შტატებში, იგივე ჰოლანდია საკმაოდ კარგი ბაზაა დავიყენებთ, მაგრამ უნდა ითქვას, რომ შეერთებულ შტატებში არის ყველაზე მთავარი საწყისი წყარო აი ამ ყველაფრისა. თვითონ უშუალოდ ფერმერული მეურნეობები, რომლებიც მოცრგავენ, ჩემ და გასაოცრად აქვს ძალიან დაბალი ტენდენცია და სურვილი იმისი, რომ ყავდეთ თავიანთი სპეციფიკური გამოცდილი და განათლებული აგრონომები. ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, იმიტომ რომ მოცვი არ არის მხოლოდ ის, რომ დარგად და მივიღოთ აქედან ნაყოფი. დღევანდელი სოფლის მეურნეობა ვითარდება ერთ-ერთში ისე როგორც მედიცინა. და ამას თუ არა უწყეთ ფეხი ის რაც 70-იან წლებში და 80-იან წლებში არსებობდა აგრონომიული გამოცდილება სოფლის მეურნეობის, ვერაფერს ვერ გავალთ, ფონს ვერ გავალთ უბრალოდ და დავრჩებით იქ სადაც ვართ რა. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც მათ შორის ჰოლანდიაში გამართული კონფერენციიდან გვაქვს ჩვენ როგორც ინფორმაცია და უნდა დავაზუსტოთ და შევავსოთ, რამდენად დგას ენერგების წარმომავლობასთან დაკავშირებით უფლებების დაცვის საკითხი, რამდენად გვაქვს ამასთან დაკავშირებით პრობლემები და არის თუ არა პრეტენზიები საქართველოს მიმართ, რომელსაც შესაძლოა ამ მიმართულებით კონდეს გარკვეულწილად დარღვევები. მე მოგახსენეთ ამასთან დაკავშირებით, რაც შეეხება პატენტის ეგრეთ წოდებული წარმომავლობის დაცვასთან დაკავშირებით საკითხებს, მინდა გითხრათ, რომ დღეს რაც კი დარწმუნებული ვარ, რაც კი საქართველოში იყიდება ეს პროდუქცია, მგონი რომ 90%-ზე მეც არავის არ აქვს ამის წარმომავლობის არც სერტიფიკატი, არც დამადასტურებელი რაიმე დოკუმენტი. ეს არის იმის ბრალი, რომ ამ სეგმენტში არის ხალხი, ვინც უშუალოდ ენერგიის გაყიდვას ყოველთვის შემოსავლა და სარფიან საქმედ გულისხმობს რა. ჩვენ შემთხვევაში ის რაც ჩვენ შემოგვაქვს, რასაც ამ ჩვენ ვაწარმოებთ, აბსოლუტურად ყველაზე გაგვაჩნია წარმოებლის მიერ ან ავტორის მიერ ოფიციალური ნებართვა ამა თუ იმ სცენარის გავრცელებაზე ან რეალიზაციაზე საქართველოში. ძალიან გვაქვს და მინდა რომ გარკვეულწილად თქვენი ხედვაც მოვისმინო და გაგვიზიაროთ, რაში ხედავთ გამოსავალს, როდესაც ამდენი პრობლემა არის განათლების, ინფორმაციის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რაიმე სახით ვთქვათ
ურთიერთობა შეიძლება ამ ადამიანთან, ვინც ამ სფეროშია ჩართული, რაიმე ფორმით სახელმწიფო უნდა იყოს აქტიური, ასოციაცია უნდა არსებობდეს, რამე საკონტაქტო თქვათ საბჭო უნდა იყოს შექმნილი, რას ხედავთ გამოსავალი? აქ არის გამოსავალი ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეს რომ უშუალოდ კერძო სექტორმა ვიზეც არის ეს დამოკიდებული და ვისაც სურს ამის განვითარება, რა თქმა უნდა ჩვენის ჩათვლით ყველა მე ჩვენ თავზე ავიღოთ და გავიტანოთ სახელმწიფო ის რასაც ეხმარება, თუნდაც იგივე ფერმერებს, თუნდაც იგივე ჩვენ ამაზე მეც ფაქტიურად ვერ შეძლებს. არის სპეციალური პროგრამები, რომელიც მონაწილეობა შეუძლია ნებისმიერ ფერმერს, იგივე სახელმწიფოს აქვს გავსი პროგრამები დანარგემომავლთან ერთად, როდესაც იგივე უფინანსებს ის აგრონომებს, რომ მიიღონ შესაბამისი განათლება, მაგრამ თავარი არის მოთხოვნა არსებობდეს უშუალოდ ფერმერისაგან, რომელმაც იცის, რომ მოცვი არის კარგი და კარგფასად გაყიდეს, როგორც ნაყოფს. ამის გარდა უნდა იცოდეს კარგფასად გაყიდეს იმ შემთხვევაში ყიდის ყველა კარგფასად და ნედა ყოველთვის ესე იყოს რომ კარგფასად გაიყიდოს, მაგრამ ხო ვიცით რომ არ იქნება. იმ შემთხვევაში თუ არ მოხდა განათლების დონის აწევა საკმაოდ მაღლა, ეს პრობლემები ძალიან მალე წამოყობს თავს. ვალერი, მოკლედ კითხვა, რატო შეაბდარეთ ამ ინდუსტრიის განვითარება? მედიცინის განვითარებას და დავასრულოთ. აბსოლუტურად. სტიქიური და ემოციური. არა, სტიქიური და ემოციური არა. გეუბნებით, როგორც მედიცინა, იგი თანამედროვე ნანოტექნოლოგიურ თვალსაზრისით და არა მარტო მსგავსი თვალსაზრისით, აი ესე სკრუპულოზურად მილიმეტრის მიმდევრობით ვითარდება სოფლის მეურნეობა დღეს სოფლიოში. ჩვენთან ეს ტენდენციები ფერმერულ მეურნეობებში აბსოლუტურად არ არსებობს რა. არის რამოდენიმე ხელით ჩამოსათვლელი მეურნეობა, რომელიც თავიდან ბოლომდე ნაბიჯ დაგეგმილად აკეთებს ამ ყოველივეს რა. მაგრამ ყავს ბევრი ემოციური ინვესტორი, რომელსაც მოცვში ფულის ჩადება უნდა იმის გამო, რომ იცის რომ მოცვში ფულის ჩადება აბსოლუტურად მომგებიანია, შემდგომი 40 წელი, 50 წელი სოფლიო ბაზარზე არსებული ტენდენციებიდან გამომდინარე, ეს არის ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტი. მაგრამ ამისთვის ჩვენ რომ ეს ბაზარი რაღაც ნაწილით შევავსოთ არანაირად ჩვენ რომ ეს ბაზარი შევავსოთ თავიდან ბოლომდე ამისთვის აუცილებელია ხარისხიანი ჯიშები, ძალიან დიდი გამოცდილება და ის ხალხი ვინც ამას აკეთებს, კონდეთ ან საკუთარი ჯგუფი აგრონომების ან თუ არა დაიქირავნის ხალხი, ვინც ამის გაკეთება შეძლებს დაიღებს თავის თავზე იმას, რომ 10 და 20 წლის შემდგომ უბრალოდ გამხმარი ხეები არ დარჩეთ იქ. მადლობა სტუმრობისთვის, ვალერი გორგიშვილს ძალიან ბევრს ვისაუბრებ საქართველოს აგრარული გაერთიანების დირექტორთან მომავალშიც, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესო დაგვანახა ამ შემთხვევაში კონკრეტულად მოცვის ინდუსტრიის პერსპექტივები საქართველოსდან გამომდინარე მთელ სოფლიოში მე წარმატებებს გისურვებ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ეხლა უკვე შოთა დიღმელაშვილი დრო დგება, იგი კრიპტოვალუტების ბაზრის მიმოხილვას გაგაცნობთ და ანალიტიკას. მოგესალმებით, გუშინ ბიტკოინის 108,000-იან ნიშნულთან დარჩენისთვის იბრძოდა. დანარჩენ კრიპტოსავალუტო ბაზარსაც არ ედგა კარგი დღე, კრიპტოვალუტების პირველი ასეულიდან მხოლოდ ორმა კინმა და DGX DAO-მ, რომლისთვის ყურადღების მიქცევა სხვა შორის რამდენიმე კვირის წინ გირჩიეთ, მოახერხა დოლარის მიმართ ფასი გაეზარდა. დანარჩენი 98 ვალუტა პირველი ასეულიდან ვალუტების წაგებული დარჩა. 4 შაბათი კიდევ უარესი იყო, ბიტკოინი $8,000-იან ნიშნულს ჩაცდა თებერვლის დასაწყისის შემდეგ პირველად. ახლა ბიტკოინის ფასი $8,300 აჭარბებს, რაც დაახლოებით 140 მილიარდის საბაზრო კაპიტალიზაციას ნიშნავს და მთელი ბაზრის კაპიტალიზაციის 42%-ს იკავებს. ხოლო ერთ დღეში კრიპტოსავალუტო ბაზრის კაპიტალიზაცია თითქმის 30 მილიარდით შემცირდა, რაც მთელი ბაზრის მოცულობის 7%-ით შემცირებას ნიშნავს. ახლა ბაზარი 330 მილიარდიანია, როცა იანვრის დასაწყისში 9 ტრილიონს აჭარბებდა. მართალია წინა კვირის მიმოხილვაში ბიტკოინზე გაყიდვის პოზიციების აღება გირჩია ტექნიკური ანალიტიკის მიხედვით, თუმცა ამჯერად ფასის შემცირება ფუნდამენტური ფაქტორებით იყო გამოწვეული. პირველ რიგში აღსანიშნავია Google-ის ამბავი, რომელმაც აკრძალა კრიპტოვალუტებთან დაკავშირებული რეკლამები, ანუ მიბაძა Facebook-ს, რომელმაც მსგავსი სანქციები ჯერ კიდევ იანვარში დაიწყო. კრიპტოვალუტებს მოხდათ ამერიკის კონგრესის ქვეკომიტეტის სხდომაზე, სადაც ინვესტორთა ნეტი დაცვის შესაძლებლობები განიხილებოდა. აღსანიშნავია, რომ კორექცია გაგრძელდა მიუხედავად კარგი ამბებისა, რამდენიმე მთავარმა ფინტექ ფირმამ Square-ისა და Robinhood-ის ჩათვლით კლიენტებისთვის კრიპტოვალუტების ყიდვა-გაყიდვის შესაძლებლობის შეთავაზება დაიწყო.
საკუთარი აპლიკაციების მეშვეობით, თუმცა Google-ის ძიების მონაცემები მიუთითებს, რომ საჯარო ინტერესი კრიპტოვალუტების მიმართ შედარებით განალებულია და ამ აპლიკაციების გამოშვებასაც იმხელა გავლენა არ მოუხდენია ბაზარზე, რამხელა შეეძლო თუნდაც 3 თვის წინ, როცა კრიპტოსავალუტო ბირჟები იმდენად გადატვირთული იყო, რომ ახალი მომხმარებლის რეგისტრირება შეწყვიტეს. თუმცა როგორც ნახეთ, ბოლო დღეების განმავლობაში კრიპტოვალუტების ფასები ეცემა წლის უმცირეს მაჩვენებლებამდე, რაც შეეხება მომავალი კვირის პროგნოზებს, ერთ კვირაში მოგების მაძიებლებს ვერაფრით განუგეშებთ, ისევ ტექნიკურ ანალიზს რომ მივმართოთ, შემდეგი წინააღმდეგობის წერტილები $8,400-თანაა, რომლის საფუძვლიანად გადალახვის შემთხვევაში ახალ ბარიერებს $8,800 მიღმა უნდა ველოდოთ. თუმცა ფასი $7,900-ზე თუ კი ვერ შენარჩუნდა, ეს სიგნალია, რომ $7,530-მდე შეიძლება ჩამოვიდეს. თუ კი ეს ახალი სკეირიც დაიძლია ქვევითკენ, მაშინ არის ალბათობა, რომ ბიტკოინის ფასი $7,000 ქვევითაც დაიშვას და თებერვლის უდაბლეს წერტილს $5,920 მიაღწევს. მოკლედ, რკინის ნერვებიანი ადამიანები, ინვესტორები ყიდულობენ დღევანდელი ხელსაყრელი ფასები და ინახავენ, აი დარჩენები კი ნერვიულობენ. ეხლა ბიტკოინის ფასი არის $8,270, $8,400 ანიშნული, როგორც გითხარით, წინააღმდეგობის წერტილია, რომლის გადალახვის შემთხვევაში ავტომატური ყიდვის ბრძანებები აქვთ მიცემული, ასე ვთქვათ, ტრეიდერ ბოტებს და ეს ნიშნავს, რომ ფასი კიდე შეიძლება უფრო ზევით წავიდეს, თუმცა ეჭვგვეპარება. ნახოთ, რამდენს გაუძლებენ ან მყარი ნერვების, ან თუნდაც ნერვიულებული კრიპტოვალუტის ყიდულები ან გაყიდულები. წლის ბოლომდე არ უნდა გაუცდეთ ეს ნერვები, თორე აზრი არ ექნება მას. შემდეგ პარასკევს გადავამოწმებთ რა ხდება გლობალურ ტენდენციაში ამ მიმართულებით. დღეს საქმიანი დილას ამით ვასრულებთ. წინ ქალების ნარატივი გელოდებათ ზუსტად 11-ზე და რა თქმა უნდა, ანალიტიკის ეთერი რენე კვანჯილაშვილთან ერთად ბედნიერ უქმეებს გისურვებთ და ორშაბათს შევხვდებით. პირველზე დილის 8-ზე.